საფრანგეთის სკოლებში მოსწავლეებს მობილური ტელეფონების ტარება და გამოყენება ეკრძალებათ. ამის შესახებ განცხადება საფრანგეთის განათლების მინისტრმა მიშელ ბლანკუერმა 10 დეკემბერს გააკეთა. აკრძალვის მიზეზად კი ბავშვების ჯანმრთელობასთან და განათლებასთან დაკავშირებული პრობლემები დაასახელა. ამ ბოლო დროს ბავშვები საერთოდ აღარ თამაშობენ შესვენებებზე, მხოლოდ სმარტფონებში იყურებიან. ეს კი დიდი პრობლემაა განათლების სისტემისთვის, განაცხადა საფრანგეთის განათლების მინისტრმა. ალბათ არის რაღაცა ამაშიც მისაბაძი ამ გათახზირებული ევროპისა. დილა მშვიდობისა მეგობრებო და ყველაზე საქმიანებო ბედნიერ მშვიდ და წარმატებულ დღეს გისურვებთ ჩვენს შვილებთან ერთად. დღეს 4 შაბათია, 13 დეკემბერი და ფაქტია, რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის არჩევნებიდან 4 დღე მიიწურა და 2000-ზე 48 კაცით და ქალბატონითაც მეტმა არჩევნებზე მისულმა ადვოკატმა ვერ შეძლეს თავისი ხელმძღვანელის არჩევა. ეს ტრაგიკომიკური სიტუაციაა და არის დასტური საზოგადოებაში არსებული საკმაოდ მძიმე ვითარებისა, რაც პირდაპირ კავშირშია ყველა იმ საარჩევნო მოვლენებთან, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოში იმართება, ქვია. ამის დასტური იყო კალათბურთის ფედერაციის არჩევნებით, სადაც არჩევნები დაერქვა პროცესს, სადაც რეალურად კენჭს მხოლოდ ერთი ადამიანი იყრიდა. საკმაოდ მძიმე წინარე ბრალდებები თავისი კანდიდატურა რამდენიმე საათით ადრე მოხსნა შიოხეცურიანმა. ყველაზე მძიმე კი ამ ამბავში და იდეაში ადვოკატთა არჩევნებშიც გახლავთ ის, რომ ამ ბრალდებებს არავინ სწავლობს. შესაბამისად არც დასკვნები კეთდება და მათ ვინც დასჯა ეგების საერთოდ არ ვეხებთ. ადვოკატთა შემთხვევაში საერთოდ მძიმედ გვაქვს საქმე. პროფესიის წარმომადგენლები, რომლებიც დანარჩენი საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს ყოველდღიურად იცავენ, მათ ყველაზე ცუდი შესაძლო მაგალითი მისცეს საზოგადოებას და ალბათ ყველაზე უსუსურიც. ჩემთვის ბევრი პატივსაცემი პიროვნება და მეგობარი იურისტი მძიმედ განიცდის შაბათ დღეს და ამ ჩატარებული არჩევნების პროცესს. ადვოკატების არჩევნები კი უნდა ყოფილიყო მაგალითი და გნებავთ მოდელი ყველა სხვა სფეროს და რიგითი მოქალაქეებისთვის, ვის ინტერესსაც იცავენ ყოველდღიურად ადვოკატთა ასოციაციის 4000-ზე მეტი წევრი. ეს ძალიან ცუდი ფაქტი და პრეცედენტია და ბევრი არაფერი ვიცი ადვოკატთა ასოციაციის შესახებ, რომ მისი არსებობა გავამართლო ან ეჭქვეშ დავაყენო. საქართველოში მოღვაწე ადვოკატებს წარმატებას უსურვებ მათ საქმიანობაში, ამ ასოციაციაში თუ მის ფარგლებს გარეთ. ალბათ უფრო ასოციაციის გარეთ, ასე უფრო გულწრფელი ვიქნებ. 2017 წლის მესამე კვარტალში კი საქართველოში 595 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა, რაც 17.6%-ით მეტია 2016 წლის მესამე კვარტლის მონაცემებზე. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით მიმდინარე წლის 9 თვეში იანვარ-სექტემბერი განხორციელებულმა FDI-მ $1.346 მილიონი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 3%-ით მეტია. ამ ფონზე სტატისტიკის სამსახურის მიერ Forbes-ისთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად, წლის მესამე კვარტალში საქართველოს უმსხვილესი 10 კომპანია, შემდეგი იყო, ეს არ არის რეიტინგის მიხედვით დაალაგებული თანმიმდევრობა, ჩათვალეთ რომ თანმიმდევრობას არ ვაწვდი, მაგრამ 10 უმსხვილესი კომპანია არის შემდეგი. ეს არის IDS ბორჯომი, კომპანია მაგტიკომი, სააქციო საზოგადოება ენერგოპრო ჯორჯია, BP გრუპი, კომპანია HR Energy 2007, ნუ დაიბნევით, შპს ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ჯგუფის მუდმივ მოქმედი ფილიალი. ეს არის კომპანია, რომლის სფეროს საქმიანობას წარმოადგენს გზების და ავტობანების მშენებლობა. სააქციო საზოგადოება მეტრო ავრასია ჯორჯია, კომპანია გახლავთ ასევე სამშენებლო უძრავი ქონების და ტრანსპორტის და გადაზიდვის სფეროში მოღვაწე. ენკა იშაათ ვესანაი ანონიმ შირქეთის ფილიალი საქართველოში. ამ კომპანიის საქმიანობა, რომელიც ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორია კი წარმოადგენს ნავთობსადენის და გაზსადენების მშენებლობა და ასევე მათი სარემონტო სამუშაოები. თანაინვესტირების ფონდი შვილობილი კომპანია ტურიზმის განვითარების ფონდი
გამოჩნდა მსხვილ დამსაქმებელს და ინვესტორებს შორის და ასევე სააქციო საზოგადოება ნენსკრა ჰიდრო. როგორც მოგახსენებთ, სტატისტიკის სამსახურის მიერ მოწოდებული კომპანიების სია არ არის დაალაგებული რეიტინგის მიხედვით, ასევე სტატისტიკის სამსახური არ გასცემს ინფორმაციას, თუ კონკრეტულად რა მოცულობის ინვესტიცია განახორციელეს აღნიშნულმა კომპანიებმა საანგარიშო პერიოდში. იდეაში გამოდის, რომ ვყიდით იმას, რაც მომხილდეს. ამაზე სხვა დროს ისაუბრებს და ძალიან დეტალურადაც Forbes-ი, რომ ჩვენი კალკულაცია, სტატისტიკა და დათვა ცოტა შედარებით აზრზე მოვიდეს. უმსხვილესი ინვესტორების სიაში პირველ კვარტალში აზერბაიჯანი ლიდერობს 25.9%, მეორე ადგილზე გახლავთ თურქეთი 23.3%, ხოლო მესამეზე კი გაერთიანებული სამეფო 10.7%. ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის სექტორში განხორციელდა და მან 177.800.000 დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თითქმის 30%-ია. მეორე ადგილზე მშენებლობის სექტორია 116 მილიონი დოლარით, მესამეზე ენერგეტიკა 72.3 დოლარით. თორჩის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე თორნიკე რიჟვაძე მიმდინარე წლის მესამე კვარტალში ენერგეტიკაში ინვესტიციების ზრდის მიზეზებს განვარტავს და როგორც რიჟვაძემ BMG-სთან საუბარში განაცხადა, აღნიშნულ პერიოდში ინვესტიციები ახალ ჰიდროელექტროსადგურებში განხორციელდა და ასევე უკვე მოქმედ ობიექტებში გაზრდილი არის რეინვესტირების კომპონენტი. ციტირებ მას, რამდენიმე დიდი მიმდინარე პროექტია, მათ შორის ნენსკრა-ჰესი, თუმცა კომპანიების დონეზე არ გვიდა დაკონკრეტება, არც მას სურს დაკონკრეტება კონფიდენციალობიდან გამომდინარე, განაცხადა თორნიკე რიჟვაძე. და მიუხედავად იმისა, რომ ენერგოპრო ჯორჯიაში ამბობენ, რომ შესაძლებელი ელექტროენერგიის საფასური გაუძვირდა, ცემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავა აცხადებს, რომ ლარის კურსის გამო ტარიფის გადახედვა ზრდისკენ არ იგეგმება. აი, რაც შეეხება პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში რეინვესტირებულ თანხებს, ამ ნაწილში ზრდაა. მესამე კვარტალში 215.900.000 დოლარის რეინვესტიცია განხორციელდა, რაც გასული წლის მაჩვენებელს 23.200.000 დოლარით უკაცრავად ლარით აღემატება. პირველი სამი კვარტლის მონაცემებით უცხოურ ინვესტიციებში რეინვესტირებულმა თანხებმა 591.9 მილიონი დოლარი შეადგინა, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი სულ 318.800.000 დოლარი გახლდათ. რეინვესტიციის ზრდა დაახლოებით 272 მილიონი დოლარია. იმ ფონზე, როცა ეს რიცხვები სასიკეთო ამბებზე მიგვითითებენ და ამ პარამეტრებზე პასუხისმგებელმა უწყებებმა ძალიან თავისუფლად მიირგეს თუ შეერგეს აპლოდისმენტები, გარკვეულ შემთხვევებში დამსახურებული, მაინც კითხვები ჩნდება. ახალი მონაცემების გამოქვეყნებასთან ერთად საქსტატმა გასული წლების პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებლების შეცვალა დააკორექტირა. აღმოაჩინეს რა, რომ 2012 წლის ჩათვლით მომატებული რიცხვები და ციფრები ეწერა და შესაბამისად შეამცირეს. ხოლო 2013 წლის მონაცემებს კი მოუმატეს. მათ შორის 2007 წელს შემოსული ინვესტიციების მოცულობა შეაცილეს აბა რამდენით 265 მილიონი დოლარი. Forbes-ის ანალიტიკოსმა ბესონამჩავაძემ ცხადია ვერ შეიკავა თავი და ვერანაირი განმარტება მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ ყისიერ აღნიშნა იმასთან დაკავშირებით, რომ 10 წლის შემდეგ არის აღნიშნული სტატისტიკური შეცდომები. და ვინ თუ არა ბესონამჩავაძე, Forbes-ის ავტორი და ჩვენი სტაბილური პარტნიორი, ანალიტიკოსი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით, მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის ბესო, მე ყოველთვის მოხარული ვარ, რომ დილით ამ დროს მიწევს თქვენი გაღვიძება. ბოლო-ბოლო რა აღმოვაჩინეთ და იყო თუ არა რაიმე პასუხი თქვენს პოსტზე და განცხადებაზე, როცა სრულიად ჯერ კიდევ თავაზიანი ვიქნები, მაინც დილა, სრულიად უაპელაციოდ დაკორექტირდა სტატისტიკური მონაცემები, როგორც გასული დეკადის, ასევე მიმდინარეს.
სავალუტო ფონდის მითითება იყო, რომ კორექტ ადაეხედა ფინანსებზე, კორექტირება მოხარიყო, მაგრამ სავალუტო ფონდის მოხდელი საქართველოს ეკეთება, თვითონ რაღაც ერთმა სხვა და რაღაც შეიძლება მე რაღაც უფრო ხმად ჩავწერ ამ საკითხს ამიტომაც განვახილოთ. ხო და მეორე იყო თვითონ ეროვნული ბანკის აქვეყნებს სალფეპედაგოგიური ინვესტიციებს, გასაგებად მათ შორის არ იყო თანხმობა. ეს გასაგებია არ უნდა იყოს ესე, მაგრამ როდესაც ამ დონის კორექტირება მითის რისკების აუცილებლად უნდა მოხდეს მეტი განმარტება, რატომ მოხდა ეს, ხო მეტი თქვენ აღნიშნეთ, რომ 2012 წელს ბევრ ხელს მოაკლდა ინვესტიცია, მაშინ 2007 ყველაზე მეტი და 13-დან ასე 13-15 დაიმატა. აღმოჩნდა, რომ უფრო ნაკლები ეწერა. ამან გამოაჩინა სურათი, რომ წინა ხელისუფლების ნაკლები ინვესტიციები შემოდიოდა და ახალი ხელისუფლების საქართველოს ხელისუფლების დროს პრობლემები იდე აქამდე იყო. ეს შეიძლება უბრალოდ დამხვევაა, მაგრამ თუ დამხვევაა, მაშინ უნდა იყოს შესაბამისი განმარტება თემდეროდებს. მარტივად რომ ვთქვა, ნიშნავს თუ არა, რომ ამ წუთში საქმიანი დილის ეთერში გიორგი ისაკაძეს და ბესონ ამჩავაძეს უწევს იმ ახსნა განმარტების გაკეთება კითხვებზე, რომელიც თავად ჩვენ გაგვიჩნდა და ჩვენ გვიწევს ახლა ახსნა დაინტერესებული საზოგადოებისთვის იმის, რაც რეალურად საქართველოს მთავრობის დისკრეციაა. ეს ყურადღება მიიქცია, როდესაც მთავრობის წევრები გამოვიდა და ამოვიდნენ, რომ სამ კვარტალში რეკორდული აუდიტი. მე კარგად მახსოვდა, რომ იყო წლები, როდესაც პრომეთი შემოდიოდა. ახლა გადავხედეთ სტატისტიკაზე, ესე აღარ არის. აღმოჩნდა, რომ 2017 სამ კვარტალი მართლაც ყველაზე მაღალია, იმიტომ რომ მოაკლდა სხვა წლებს. ეხლა თან 10 წელია გასული 2007 წლიდან. თუ იცი, რომ იქ რაღაც არასწორად წერია, 10 წელია იცი, რა თქმა უნდა, სავალუტო ფონდის ხმარო შეასწორა, ხო, წლებათმავე თუ არასწორი მონაცემები. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ თქვენი ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობიდან გამომდინარე ბესო, საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მინისტრი, კონკრეტულად თუ ფინანსთა მინისტრი, გარანტირებული იყო დაფექტ ჩეკებისთვის, ფექტ ჩეკის ჯგუფის მიერ და ეჭვი მაქვს ეს კორექცია რომ არ ყოფილიყო, პასუხი ნათელი იყო, რადგან გამოვიდოდა რომ ის ცრუობდა. ხო, კი, რაღაცა თემა აღებული იყო, გამოვაქვეყნეთ მალე, ალბათ ვერც პროექტებად ვერც დავამართეთ ასე სტატისტიკაზე დაბრუნებით და მეორე, როდესაც 265 მილიონი მოაგდეთ, კონკრეტულად უნდა გავიგოთ რა არ ჩაითვალა ინვესტიცია. ეს კონკრეტული შემოსული თანხა, რომელიც სადღაც ბიზნესში ჩაიდო და რატო არ ჩაითვალა ახლა ის თანხა ინვესტიციას. მე რა რო იმ პერიოდის არის 265 მილიონი აიღეს და აი ესე გაქრა. კარგი, ბოლო კითხვა ბესო, ბევრი საუბარი მოგვიწევს წლის ბოლომდე, ჯერ კიდევ ბევრი მიმართულების შეჯამებისთვის, თუმცა კიდევ ერთი თემა, რომელიც ორთავეს ყურადღების ცენტრი. ეხლა მომავალს ტევპირველი სტუდიისკენ უკვე 2.57-ზე, 2.58-ზე გვხდება ლარის კურსი დოლართან მიმართებაში. ისიც ფაქტია, რომ Forbes-მა გუშინ აღნიშნა, რომ Bloomberg-ის მიხედვით არაოფიციალურ კურს გულისხმობ ცხადია, დოლარი ლართან მიმართებაში 2.59-ზეც კი ივაჭრებოდა. ერთბაშად 8-9 თეთრიანი გამყარება. რის დასტურს აკეთებს პირადად თქვენთვის ეკონომიკური პროცესების ანალიზის კეთებისას. ხო, ანუ ეს მიანიშნებს, რომ მართლა ძალიან დიდი გავლენა აქვს ადამიანების განწყობას, რამდენი იქნება ლარის კურსი დოლარის მიმართებაში და ის რაც იყო 2007 გადაწყდა, იყო მართლაც ნეგატიური მოლოდინები დაცვასთან დაკავშირებით, როდესაც ყველა მიყიდა დოლარი მიწეს ხდებოდა იყიდეს იმაზე მეტი ვიდრე ჭირდებოდა და გახდა ლარის საჭიროება ისინი დაიწყო ეს პროცესი. ამაზე პრინციპში სწორად ხედავდით, რატო უპასუხებოდა ისევ არ არის სული გარკვეულ ხარ რატო საფარდა მე რაც დავწერე თქვენთან სტატიას ფიქრობ, კარგად ახსენ, ზოგადად ფიქრობ ფერიფიკერის სარგებლობაზე ადმინისტრაციაში. მაგალითად ეს დეტალურად არის აღწერილი ეს დამყარების პროცესი და მინიჭება საფასურების დაუფასურების და შეიძლება დამყარებული. მადლობა ბესონ ამჩავაძეს. ეკონომიკური პარამეტრების წლის ბოლო შეჯამებისთვის მონაცემებს კიდევ შევავსებ ერთი თემით. ოქტომბერში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 47.8%-ით გაიზარდა და ქვეყნის მასშტაბით 84,710 ერთეული შეადგინა. საჯარო რეესტრის მონაცემებით წინა თვესთან შედარებით სარეგისტრაციო ტრანზაქციების რაოდენობა 6.4%-ით გაიზარდა, ზრდა
დაფიქსირდა როგორც პირველადი, დაახლოებით 8%-იანი, ასევე მეორადი 6%-იანი სარეგისტრაციო ტრანზაქციების რაოდენობაში. წინა წლის ამავე თვესთან შედარებით გაზრდილი არის უძრავი ქონების როგორც პირველადი, ასევე მეორადი ტრანზაქციების რაოდენობაც. 2017 წლის ოქტომბერში პირველადი სარეგისტრაციო ტრანზაქციების რაოდენობამ თითქმის 27,000 შეადგინა, საიდანაც 20,000 ერთეული სახელმწიფო პროექტის ფარგლებში უფლებების რეგისტრაცია, აი მეორადი სარეგისტრაციო ტრანზაქციის რაოდენობამ კი 57,893 ერთეული შეადგინა, საიდანაც 10,062 სახელმწიფო პროექტის ფარგლებში ცვლილების რეგისტრაცია, ხოლო 5,901 ცვლილების რეგისტრაციის გაუქმება, ანუ ასევე სახელმწიფო პროექტის ფარგლებში. 2017 წლის ოქტომბერში განხორციელებული სარეგისტრაციო ტრანზაქციების 68% მეორადი, ხოლო 31%-ზე ოდნავ მეტი კი პირველადი სარეგისტრაციო ტრანზაქციებია. მოდი ვნახოთ გეოგრაფია ამ ტრანზაქციების. ცხადია, ყველაზე მეტი აქტივობა ამ ტრანზაქციებისა ფიქსირდება დედაქალაქში და ოქტომბერში მისმა რაოდენობამ 22,000 გადააჭარბა. ეს წინა წელთან შედარებით მატება 13%-იანია. ასევე ყველაზე დიდი ზრდა უგაგიკვირდება და არის საჩხერეში. ოქტომბერში საჩხერეში 3,253 ტრანზაქცია განხორციელდა, რაც 1152%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, რომელიც თუ ჩემო რა ხდება საჩხერეში. საქართველოს ნოემბერში ტურიზმიდან 170 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 24 მილიონი დოლარის გაზრდილი მაჩვენებელია, ეს კი ჯამში 11 თვეში ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებში თანხებში რო გადავიყვანოთ, უკვე 2,560 მილიონი დოლარია. წლის განმავლობაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ყველაზე მაღალი აგვისტოში იყო და 395 მილიონი შეადგინა. ნოემბერში კი 2016 წლის ნოემბერთან შედარებით შემოსულ ტურისტთა რაოდენობა 22%-ით არის გაზრდილი. ანუ თუ შარშან ნოემბერში შემოვიდა 165,000 ტურისტი, წელს ნოემბერში 201,056 ტურისტი არის შემოსული. ტურისტების რაოდენობამ 3,253,000 კაცი შეადგინა, რაც 28%-ით არის გაზრდილი, როგორც საერთო მაჩვენებელი. და ეს არ არის ყველაფერი, მოდი ვნახოთ ძალიან საინტერესო სპიკერების და თემების ჩამონათვალი, რომელიც უახლოესი 3 საათის განმავლობაში გელით საქმიანი დილის ეთერით. 13 დეკემბერს დილა საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. სოფო კვანტალიანი, თრიფექსის ქართული წარმომადგენლობის დირექტორი, სოფლიო ჩემპიონი ლაშა ტალახაძე, გიორგი ბაიდარაშვილი, თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი, ირაკლი მექვაბიშვილი, საქართველოს გენერალური აუდიტორი, ნინო ზამბახიძის, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარი სტუმარი, რუსა ღარიბაშვილი, urban green-ის დამფუძნებელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. ავტომობილებზე ქონების გადასახადის გადახდა 2018 წლიდან დაიწყება, ვის შეეხება და ვის არ შეეხება აღნიშნული გადასახადი. ჩინეთის განვითარების ბანკის პრეზიდენტმა ანაკლის ღრმაწლოვან პროექტზე სამუშაოდ სპეციალური სამუშაო ჯგუფი გამოყო. სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ენგურჰესი 2019 წლის გაზაფხულზე გაჩერდება. სანამ მიმდინარე ამბებზე გადავალთ, გამოხმაურება მოხდა ჩვენს ეთერში ჰაბ ჯორჯიას დირექტორის სტუმრობას კონკურენციის სააგენტოს მხრიდან. ვასილ ურუშაძემ ამ სტუდიაში სარკინიგზო გადაზიდვების სფეროში მის მიერ ჩატარებული ანალიტიკური კვლევა წარმოადგინა და საკითხის შესწავლა მოითხოვა. ამ თემაზე უკვე ანა ლაპიაშვილს დავიხმართ, სწორედ ის შემეხიდება კონკურენციის სააგენტოს პასუხის გახმაურებაში. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს კონკურენციის სააგენტოს წარმომადგენლებს, მათ შორის რომლებმაც ეს პასუხი მოამზადეს ვასილ ურუშაძის პოზიციებთან დაკავშირებით. მის განცხადებებზე საპასუხოდ პოზიცია კონკურენციის სააგენტოს მხრიდან ახლა უკვე საჯაროდ არის გამოქვეყნებული, მიუხედავად იმისა, რომ თავად ვასილ ურუშაძისათვის შესაბამის სამსახურის საპასუხო წერილი, როგორც თავად აღნიშნავენ, 22 ნოემბერს გაუგზავნია. სააგენტო ღიად წერს, რომ მათ სურდათ დაეზუსტებინათ ის საკითხები, რომელზეც მან
საქმიან დილაში ისაუბრა, რათა სააგენტოს მათივე განმარტებით შესაბამისი პასუხი გაეცა. თუმცა სააგენტოში განმარტავენ, რომ ჰაბ ჯორჯიას მიერ სათანადო ფორმის დაცვით შევსებული განცხადება ან საჩივარი არ მიუღიათ. შესაბამისი ფორმის დაცვა კი წარმოადგენს მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნას და არა სააგენტოს მიერ ხელოვნურად დადგენილ ბიუროკრატიულ ბარიერებს ამბობენ ისინი. ინფორმაციის დაზუსტებისათვის ასევე განმარტავთ, რომ წარდგენილი დოკუმენტი არ იყო შევსებული კანონმდებლობით გათვალისწინებული ფორმით ამბობენ სააგენტოში. ჰაბ ჯორჯიას დირექტორს ასევე ეთხოვა, რომ განცხადების ან საჩივრის წარმოდგენა ნორმატიული აქტით დადგენილი ფორმით შესაბამისი კანონდარღვევის სახის და მოპასუხე ეკონომიკური აგენტის ან აგენტების მითითებით მომხდარიყო. სააგენტოს საპასუხო წერილის არასწორი ინტერპრეტაციას წარმოადგენს, როგორც თავად ამბობენ, ასევე ვასო ურუშაძის კომენტარი, რომლის მიხედვითაც თითქოს სააგენტო არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართვის საფუძველზე არ იწყებს შემდგომ პროცედურებს. სააგენტოს პრაქტიკაში აღნიშნავენ, რომ არაერთი შემთხვევა იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციის მომართვის საფუძველზე საქმის წარმოების დაწყებისა. მოკლედ, როგორც აღმოჩნდა, კომუნიკაციის პრობლემა ჰაბ ჯორჯიას ხელმძღვანელობასა და შესაბამისად სააგენტოს შორის არსებობს და შეგვიძლია რომ საქმიანი დილის ეთერში ეს კომუნიკაცია კიდევ უფრო საინტერესო გავხადოთ. თუმცა ეს მომავალი ეთერების ამბავია, ნახლა წინ ბიზნეს სიახლეები გველდება და რამდენიმე წამყვანად ეთერში. გაერო წელს საქართველოში ეკონომიკის 4.8%-იან ზრდას ელოდება 2018-19 წლებში კი მშპ ზრდის მაჩვენებელი მათივე პროგნოზით 4.3%-ით არის განსაზღვრული სხვა შორის ორივე შემთხვევაში. გაეროს ეკონომიკური და სოციალური საკითხების დეპარტამენტის ახალ ანგარიშია ეს მონაცემები აღნიშნული. მასში ასევე ნათქვამია, რომ 2017 გლობალური ეკონომიკური ზრდის 3% შეადგენს, რაც 2011 წლის შემდეგ რეკორდულ მაჩვენებელს წარმოადგენს. ექსპერტები მომდევნო 2 წლის განმავლობაში ზრდის ამ ტემპის შენარჩუნებას ელოდებიან. მთავარი ფაქტორები კი, რამაც გლობალურ მშპ-ზე მოახდინა გავლენა, რამდენიმე განვითარებულ ქვეყანაში არსებული მდგრადი ზრდა და არგენტინის, ბრაზილიის, ნიგერიის და რუსეთის რეცესიიდან გამოსვლა იყო. ავტომობილებზე ქონების გადასახადის გადახდა 2018 წლიდან დაიწყება. გადასახადის გადახდის ვალდებულება 40,000 ლარზე მეტი წლიური შემოსავლის მქონე ოჯახებს შეეხებათ. 2017 წლის შემოსავლების მიხედვით კი ქონების დეკლარირება 2018 წლის 1 ნოემბრამდე მოხდება. შესაბამისად, 40,000 ლარზე მეტი წლიური შემოსავლის მქონე ოჯახებს ავტომობილებზე ქონების გადასახადის გადახდა სწორედ 2018 წლიდან მოუწევთ, განმარტავენ ფინანსთა სამინისტროში. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გადასახადის წლიური განაკვეთი და გადამხდელის ოჯახის მიერ საგადასახადო წლის განმავლობაში მიღებული შემოსავლების მიხედვით დიფერენცირება ხდება. კერძოდ 40,000-დან 100,000 ლარამდე შემოსავლის მქონე ოჯახებისათვის ავტომობილის ღირებულების არაუმეტეს 5% და არანაკლებ 2% იქნება გადასახდელი, ხოლო 100,000 ლარის ან მეტი შემოსავლის მქონე ოჯახებისათვის ავტომობილის ღირებულების არანაკლებ 5% და არაუმეტეს 1% იქნება გადასახდელი. ჩინეთის განვითარების ბანკის პრეზიდენტმა ანაკლის ღრმაწყლოვან პროექტზე სამუშაოდ სპეციალური სამუშაო ჯგუფი გამოყო, ხოლო ანაკლის განვითარების კონსორციუმის წარმომადგენლები ჩინეთში შემდგომი მოლაპარაკებისთვის მიიწვია. მხარეებს შორის სამუშაო შეხვედრა საქართველოში შედგა, სადაც ანაკლის სპორტის და მისი ქვეყნისათვის, ისევე როგორც რეგიონისათვის მნიშვნელობა განიხილეს. ჩინეთის განვითარების ბანკის პრეზიდენტმა თავის მხრივ ხაზი გაუსვა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის განსაკუთრებულ მნიშვნელობას აბრეშუმის გზაზე საქართველოს სტრატეგიული მდებარეობისა და მისი საკვანძო როლის გამო. ჩინეთის განვითარების ბანკთან თანამშრომლობა, ისევე როგორც მათი ინტერესი ანაკლის პროექტის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მასშტაბურობას და პერსპექტივებს, ამბობს TBC ჯგუფის დამფუძნებელი. სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო კი ენგურხესი 2019 წლის გაზაფხულზე გაჩერდება. ჟურნალისტებს ენგურხესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე ლევან მებუნიამ განუცხადა, რომ ჰესის გვირაბის რემონტისათვის ამ ეტაპზე დაახლოებით 18 მილიონი ლარია გამოყოფილი. საინვესტიციო გეგმა კი საერთო ჯამში გვირაბის რემონტს და ძირითადი მოწყობილობების შეცვლას მოიცავს. მისივე განმარტებით ეს ყველაფერი ტარიფზეც აისახება. რაც შეეხება ოკუპირებული აფხაზეთის გამრიცხვალიანებას, მებუნიას თქმით, ამასთან დაკავშირებით რეგიონის დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლებთან მიმდინარეობს ინტენსიური მოლაპარაკებები. წარმოადგენელი გვაგება 3 წლიანი საინვესტიციო
ძირითადად მოიცავს სადერივაციო ბირების რემონტს და ძირითადი მოწყობილობების შეცვლას, ასევე ლამის ამოღების საკითხებს წყალსაცავიდან კაშხლის სიახლოვეში. თქმა უნდა, ისახება ტარებზე, თუმცა დიდად არა. მოზიდული თანხების საინვესტიციო დონორი ორგანიზაციებიდან 35 მილიონი ევრო და ჩვენი ბიუჯეტიდან, ჩვენი დაფინანსებიდან დაახლოებით 7 მილიონი ლარი. ბირების გაჩერება და ფესის გაჩერება დაგეგმილია 19-ისთვის. და რამდენი პერაპერი? სამნახევარი თვე, ალბათ. ინტენსიური მოლაპარაკებები მიდის, თვითონ ახალ მხარეს დაინტერესებული ამ საკითხის გადაწყვეტით. მოლაპარაკებები მიმდინარეობს იმაზე, რომ დაიწყონ გამოცდილება ჩვენს დავეხმაროთ ტექნიკურ ნაწილში, პროექტების შეფასება, ინჟინერული დახმარება და ასე შემდეგ. ბაკურიანში დიდველი სათხილამურო არეალი ოფიციალურად უკვე გაიხსნა ზამთრის სეზონზე. ბაკურიანში ჩასული დამსვენებელი ნოდარ ქუმარიტაშვილის სახელობის ნოდოს 2000 მეტრიანი სათხილამურო გზით ისარგებლებს და მთელი სეზონის მანძილზე დიდველის ტრასებს საჭიროების შემთხვევაში 34 თოვლის საფრქვევი აპარატი გაათოვლიანებს. 4 საბაგირო და 7 სათხილამურო გზა ყველა ტიპის მოთხილამურის მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. ღამეს სრიალის მოყვარულებს კი დიდველზე სრიალი ღამით შეეძლებათ, რადგან ტრასებზე როგორც განმარტავენ დამონტაჟებულია ფერადი ლედ განათებები. ზამთრის კურორტზე სასრიალო გზების უსაფრთხოებას კი შესაბამისად წელსაც სამთო პატრული უზრუნველყოფს. ავიაკომპანია ვიზიარი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ლატვიის მიმართულებით ავიარეისებს 2018 წლის 25 მარტიდან დაიწყებს. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ გაავრცელა. ფრენები ქუთაისიდან რიგის მიმართულებით კვირაში 2 ჯერ, 4 შაბათს და კვირას შესრულდება. ოპეკ პლუსის შეთანხმება 2018 წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ამის შესახებ ქუვეითის ნავთობის, ელექტროენერგიისა და წყლების რესურსების მინისტრმა გააკეთა განცხადება. ესლამ ალ-მარზუკი რუსეთის მხრიდან ზეწოლაზეც საუბრობს. რუსეთის მხრიდან ზეგავლენაა, რომ გარიგებიდან გასვლა რაც შეიძლება მალე მოხდეს, როგორც კი ბაზარი აღდგება და მისი თქმით ოპეკ პლუსის გარიგებებიდან გამოსული სტრატეგია შესაძლოა განხილული იყოს მისი მონაწილეების შეხვედრაზე, რომელიც ვენაში 2018 წლის ივნისშია დაგეგმილი. ქუვეითელი მინისტრი ფიქრობს, რომ ბაზარი 2018 წლის ბოლომდე აღდგება, ფასები კი დაახლოებით მიმდინარე დონეზე შენარჩუნდება. Wall-Street-ის ანალიტიკოსის აზრით, კომპანია Microsoft-ის ღირებულება 2020 წლისათვის $1 ტრილიონი იქნება. ეს კიდევ ერთი რეკორდი იქნება და კირკ მარტენსი აღნიშნავს, რომ ტექნოლოგიური კომპანია ამ ნიშნულს მისი cloud ბიზნესის Azure-ის მიმართ დიდი ინტერესისა და მისი განვითარების ტემპის ფონზე პროგნოზირებს. დღეისთვის Microsoft-ის ღირებულება $650 მილიარდია. საავტო მიმოხილვისათვის კი გიორგის განველოდებით უკვე ამბებს და თანაც საინტერესო სიახლეები გვაქვს გუშინდელი შემდეგ. დიდი ამბები იყო გუშინ საავტო ბირჟაზე თუ ესეთი რამ არსებობს. ლარი დოლართან მიმართებით 4 თეთრზე მეტი გამყარდა, $1 ფასი ოფიციალურად 2 ლარი და 62 თეთრი გახდა. თუმცა ვინც თვალყურს ადევნებდით და ასეთი ვიცი რომ ცოტანი არ ხართ, ჩემი გამორჩეულები და საქმიანები ტერმინალზე, Bloomberg-ის ტერმინალზე დაფიქსირებული მონაცემები ლარის გამყარების პროგნოზის შესაძლებლობას შუა დღიდანვე იძლეოდა. საქმიანდილას ორშაბათიდან ან პარასკევიდან თუ დაუკვირდებოდით, ცოტა უფრო ადრეს, როცა ჩვენ პროგნოზირებდით ლარის მყისიერ და შედარებით გამყარებას ამ კვირიდან. მოკლედ, ფასი 2 ლარზე და 59 თეთრზეც იყო ჩამოსული Bloomberg-ის მიხედვით, რაც გამოდის, რომ არაოფიციალური კურსით ლარი გუშინ თითქმის 8 თეთრით გამყარდა და ბრიყვები ნუ გამომეხმაურებიან მოლოდინების მართვასთან დაკავშირებით. ყველაფერი დანარჩენისთვის კი იხილეთ ჩვენი ძველი გადაცემები და არქივები, სადაც ბრწყინვალედ არის განთავსებული ჩვენი როგორც ძველი ეთერები, ასევე ცხელ-ცხელი სიახლეები. მთელი ამ ხნის განმავლობაში დააკვირდებოდით და დღეს აქ მომავალს უკვე ვხედავდი, ეს არ არის ის, რასაც მე დღეს ვხედავდი სავალუტო ჯიხურებზე, რომ 42 და 56, 2 და 57 არის რეალურად დღეს დოლარის ფასთან მიმართებაში ლარის პოზიციონირება. ამდენით ვერ დათმო მთლად პოზიციები, თუმცა 5.5 თეთრით გაგვიიაფთა ევრო და 3 ლარი და 9 თეთრი შეადგინა
აი, თურქული ლირას ფასი ჩემოდემურკი 68,000-ზე ჩამოვიდა და ფუნტის ღირებულება 3 ლარი და 50,000-ზე მოგვალდება. ესეთი ამბები გვაქვს სავალუტო ბაზარზე. გუშინ კიდევ გაიაფთა ბირჟებზე ოქრო და ვერცხლი. 1 უნცია ოქროს ფასი საღამოს $1243 იყო, ხოლო ვერცხლის უნციის ფასი $15 და 75 ცენტი. ნიუ-იორკის სასაქონლო ბირჟაზე უნცია ოქროს ფასი კიდევ უფრო ნაკლები, $1241 და 40 ცენტი ღირდა. ეს ბოლო 6 წლის, უკაცრავად 6 თვის განმავლობაში ოქროს მაქსიმალური და მინიმალურ ფასს შორის დაახლოებით $1000-იანი სხვაობა იყო. ნელ-ნელა სავალუტო კურსაც ასე ვთქვათ, სწორად პროგნოზირებ და პრობლემაა, მაშინ როცა თან ანა ლაპიაშვილი არის წარმდგენი, ამინდის პროგნოზი ფილიგრანული სიზუსტით წარვადგინოთ, ხო და მოდი 13 დეკემბრის ამინდის პროგნოზიდაც დავუდგეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. დღეს ამინდი მუსიკალური გაფორმების გარეშე, მაქსიმუმ დღევანდელი კალენდრის შესაფერისად ჰაინრიხ ჰაინეს ზამთრის ზღაპრიდან ციტადები წამოკითხა, მაგრამ ზღაპარი ისე მთლიანად დასაკითხია და ამინდის პროგნოზიც არ არის თლად ზღაპრული. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით იქნება განპირობებული და შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექოთ ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც იქროლებს. სოხუმში 16 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ბათუმში 17 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ქობულეთში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 17 გრადუსი იქნება, ფოთში კიდევ უფრო მეტი 18 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 16 გრადუსი ამოსაოდნელი, ზუგდიდში 17, ოზურგეთში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 18 გრადუსი იქნება, ონში 11, გორში 13 და ცხინვალში 12 გრადუსი. მარნეულში 11 გრადუსი ამოსაოდნელი, რუსთავში 12, ახალციხეში 11, ბორჯომში 12 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანში 7, ახალქალაქში 6 და სტეფანწმინდაში 5 გრადუსი. თელავში 10 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს და თან უნალექოთ ჩაევლის დღე. მაინც იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა დღის განმავლობაში მაქსიმუმ 10 გრადუსი იქნება, ამ დროისათვის კი ჯერ მხოლოდ 0 გრადუსია. დღეს მუსიკალური გაფორმება გვაკლდა აშკარად, მაგრამ სანამ რეკლამაზე გავალთ, ფაქტობრივად საქართველოს რეკლამის ამბავი უნდა მოგვიყვეთ, ქვეყნის ყველაზე მაღალი სარეკლამო სახის და ბრენდის მონაწილეობით. ეს ზაზაფაჩულია, რომლის შესახებაც Golden State Warriors-მაც მოკლე ფილმი მოამზადა, არც თქვა მოკლეა, ჩვენში რომ დარჩეს 20 წუთზე მეტია სიუჟეტი, რომელშიც Golden State Warriors-ის თვალით დანახული საქართველოს ჩანს. დაუვიწყარი დღეები ჩემს ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან და საყვარელ ხალხთან ერთად 100 ასათაურებს ზაზაფაჩულია ვიდეოს, რომელიც Facebook-ზე თავად განათავსა და რომელშიც ჩემპიონთა თასის საქართველოში მოგზაურობა არის აღბეჭდილი. თასი ჩვენთვის იყო საინტერესო საქართველოს დედაქალაქის ღვინის და ქართული საკალათბურთო ისტორიის ამბებით კი იმედია კიდევ უფრო მეც დავინტერესდებით. ამისთვის მადლობა კაპიტანს, ამისთვის მადლობა ზაზაფაჩულიას, რომელსაც ჩვენგან კიდევ ძალიან ბევრი მადლობა ნამდვილად ეკუთვნის. მადლობა კაპიტანო. რეკლამის დრო არის, საქმიანი დილის ეთერით, ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, ზუსტად ისეთივე შემოსავლებს და ისეთივე შრომას. რაც ზაზაფაჩულიამ ამ შრომით და გარჯით შემოსავლები მიიღო, ამაზე ნაკლები შემოსავლები არ ქონდეს ჩვენ საქმიან მაყურებელს. წარმატებული დღე. რეკლამის შემდეგ დაგიწყებთ.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მრავალჯერ მასპინძლობის მიუხედავად ჩვენ შემდეგ სტუმარ კომპანიას პირველად მასპინძლობთ Forbes Georgia's 2017 წლის პრიზიორის ამპლუაში წლევანდელ Forbes Social Impact-ის გამარჯვებულს მის ახალ პროექტზე ვისაუბრებთ. თრიფექსის გუნდს საკმაოდ საინტერესო შეთავაზებები ნამდვილად და არც ერთ ეტაპზე არ უჭირთ. და არც ახლა არიან გამონაკლისები. ხის დარგვის ინოვაციური პლატფორმას ამჯერად მომხმარებლებისათვის სამი სახის ბარათი შეთავაზება აქვს. კომპანიის ვებგვერდზე trifex.com-ზე რეგისტრაციის გავლის შემდეგ მსურველები ბარათზე დატანილი კოდის საშუალებით ხის დარგვას შეძლებენ. აი როგორ შეიძლება კომპიუტერთან იჯდე და თან ხე დარგო, ამას სოფო კვანტალიანი trifex-ის ქართული წარმომადგენლობის დირექტორი გვეწყვის სოფო დილამშვიდობის. მადლობა იმისთვის რომ ხარდელიდან ჩვენთან ერთად. სამი ბარათი და ხის დარგვა კომპიუტერით როგორ ხდება აგვიზენი? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და ზოგადად მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის გარკვეულწილად ფუფუნებაც არის, რადგან ამით ვახერხებთ, რომ სწორად მივიტანოთ ჩვენს მომხმარებელთან სათქმელი და რაც შეიძლება საზოგადოებაში მწვანე ცნობიერება და მწვანე ინტერესი უფრო და უფრო გავზარდოთ. სანამ ბარათზე ვიტყოდი, ორი სიტყვით შეიძლება აღვნიშნავთ თრიფექსის მიმდინარე საქმიანობას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კომპანია გაცდა საქართველოს ფარგლებს და ოპერირებს საქართველოს ფარგლებს გარდა. მიუხედავად ამისა, ჩვენს მთავარ პრიორიტეტად დღეს რჩება საქართველოში ხეების დარგვის გაგრძელება და კონკრეტულად კი ეხლა ორიენტირებულია მთლიანად ჩვენი გუნდი ბორჯომის თვის და ბორჯომის ხეობის გადამწვარი ტერიტორიის აღსადგენად. სწორედ ამისთვის ჩვენ შევქმნით ესეთი პროდუქტი, ხის დარგვის სასაჩუქრე ბარათი, რომელიც მომხმარებელს აძლევს საშუალებას ამ ბარათის გააქტიურებით, მან დარგოს ხე. ეს არის ბარათის პროტოტიპი, დარგოს ხე ბორჯომის ხეობაში. დიახ. ფაქტობრივ ტუტორიალი გადის როგორ? ტუტორიალი გადის. აქტიურად ვთავაზობდით აქამდე აღნიშნულ ბარათს ქართულ ბიზნესს და მათ აქვთ შესაძლებლობა დღესაც და ქონდათ შესაძლებლობა რომ ძალიან სასარგებლო და ორიგინალური საჩუქარი გაუკეთონ თავიანთ მომხმარებლებს, თავიანთ თანამშრომლებს თუ ნებისმიერ მიზნობრივ სეგმენტს და აჩუქონ წინა საახალწლოდ სწორედ ეს ბარათი. ასევე მალე ჩვენ დავაანონსებთ უკვე ბარათის ხელმისაწვდომი გახდება უკვე საცალო მომხმარებლებისთვისაც და ჩვენი სოციალური გვერდის დახმარებით მომხმარებელი გაიგებს თუ სად შეუძლია საცალო მომხმარებლებს შეიძინოს აღნიშნული ბარათი. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ბარათი არის სამი ტიპის, არის ხეების რაოდენობა. თქვენ შეგვიძლია ბევრი ხე დავდო ერთდროულად. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ აჩუქოთ 1 ხე, აჩუქოთ 5 ხე და აჩუქოთ 10 ხე. ან რამდენიმე ვაუჩერი და სასაჩუქრე ბარათი თუნდაც თქვენთვის ასრულ ადამიანს. მოხმარების წესი არის ძალიან მარტივი. სასაჩუქრე ბარათის უკანა მხარეს დატანილი იქნება პრინციპში თქვენც აჩვენეთ უკვე ტუტორიალი, დატანილი იქნება მოკლე ინსტრუქცია. ბარათს თითოეულ ბარათს მოყვება უნიკალური კოდი, რომლის გააქტიურებაც ხდება უკვე ჩვენს პლატფორმაზე, ანუ თრიფექსის საიტზე. კოდის გააქტიურების შემთხვევაში და უმარტივესი რეგისტრაციის გავლის შემდეგ მომხმარებელი რგავს ხეს ვირტუალურად. მას ის არქმევს ხეს სახელს, მისთვის სასურველ სახელს. შემდეგ უკვე ხის დარგვის პროცესის დასრულების შემდეგ მას ეგზავნება მადლობის სერტიფიკატი და აი ამის შემდეგ იწყება ძალიან საინტერესო პროცესი, უკვე როცა რეალურად იწყება ხეების დარგვა და ეს გაზაფხულიდან იგეგმება სატყეოს აგენტოს რეკომენდაციით, უკვე მომხმარებელს ეგზავნება რეალური ხის სურათი, რომელსაც თავისი ხის სურათი, თავისი სახელით, რომელსაც დატანილი აქვს უნიკალური კოდი, NFC კოდი და ასევე მას ეგზავნება ზუსტი გეოგრაფიული ლოკაცია, რომლითაც ნებისმიერ დროს შეუძლია ვინახულოს თავისი ხე ბორჯომში. ავიდეს და ნახოს ხე, რომელიც დარგო, ესე კომპიუტერთან მჯდარმა. ესე კომპიუტერთან მჯდარმა დარგო ხე, ჩვენ პერიოდულად ჩავდივართ ხოლმე და ვნახულობთ ადგილზე და ეს არის თავისუფლად შესაძლებელი. ასევე NFC კოდი თვითონ თრიფექსის ინოვაცია ერთ-ერთი რაც არის, აძლევს საშუალებას, რომ მომხმარებელს
მიაწოდოს განახლებული ინფორმაცია რაღაცა პერიოდულობით ხის შესახებ, მაგალითად 1 წლის შემდეგ როგორ გამოიყურება მისი ხე ბორჯომში. ამისთვის საგანგებოდ უნდა ჩართო რამე ფუნქცია, რაღაც მიუთითო რომ გჭირდება განახლებული მონაცემების მიღება, ან თუნდაც ფოტოს გამოგზავნა თუ თავისთავად ეს ნიშნავს ერთხელ დარეგისტრირება და ხის დარგვა, ნიშნავს რომ ეს მთელი ყველაფერი მოყვება ერთიანად. ფაქტიურად ესე არის, მთელი ყველაფერი მოყვება ერთიანად, ანუ ერთი რეგისტრაციით და ბაზაში მომხმარებლის იმეილის მითითებით უკვე ეს პროცესი იწყება და დანარჩენი ჩვენზეა უკვე მთლიანი პროცესი გადმობარებული და ჩვენ ვახდენთ ამ განახლებებს ვარჩევთ მსურველები თუ ამ შემთხვევაში თქვენ განსაზღვრავთ და ძირითადად ერთი და იგივე ხის ჯიშები ძირითადად თანამშრომლობთ სატყეოს ეროვნულ სააგენტოსთან მათი რეკომენდაციით ხდება და ექსპერტების რეკომენდაციით ხდება კონკრეტული ტერიტორიების მიხედვით ხის ჯიშების შერჩევა სამი სახეობის ხის ჯიში ამ ეტაპზე საუბარი არის ნეკერჩხალი, მუხა და ფიჭვი, წიწვოვანი. შესაბამისად ჩვენ მათთან გავდივართ, ანუ ხის ტიპის შერჩევა არ არის შესაძლებელი. თუმცა სამომავლოდ იგეგმება და დიდი სურვილი გვაქვს ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ ვითანამშრომლოთ საქართველოს მთავრობასთან ძალიან მჭიდროდ შესაძლებელია სამომავლოდ გქონდეს იმის საშუალება რომ თვითონ ტერიტორიულად სადარგოს ხე ესაირჩიოს მომხმარებელმა. დიახ. მაგრამ ამ ეტაპზე განსაკუთრებით ორიენტირებულები ვართ ბორჯომისთვის კამპანიაში, ბორჯომის აღდგენისთვის და ვცდილობთ რაც შეიძლება მთელი ჩვენი რესურსი მივმართოთ აი ამ გადამწვარი დღის საფარის აღდგენის. მთელი კამპანიის და თამდევი არის რომ ის არ არის უკონტროლო და არც ყველა შემთხვევაში პროფესიონალების აზრს ექვემდებარება, გულისხმობ ეს დარგვა, ის არ არის ავრალური და სტიქიური, როგორც ხშირ შემთხვევაში მომხდარა. აუცილებლად ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ სატყეოს ეროვნულ სააგენტოსთან და ნებისმიერ ეტაპს გეგმავთ მასთან ერთად, ასევე ჩართულები არიან ექსპერტები ამ თემაში. გვყავს როცა ხის დარგვის პროცესი მიმდინარეობს, გვყავს გადამზადებული, დატრეინინგებული რეინჯერების ეს მობილიზებული ჯგუფი, რომლებიც ანხორციელებენ მეთვალყურეობის ქვეშ, რა თქმა უნდა, ხის დარგვის პროცესებს და რაც გამორჩა და ძალიან მინდა რომ აღვნიშნო, ეს არის ამ მთლიან ამ პროცესში და ჩვენი მიდგომა არ სრულდება მხოლოდ ხის დარგვით და ხის სურათის გაგზავნით მომხმარებელთან. დიახ, თრიფექსი იღებს 5 წლიან ვალდებულებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად, ანუ სრული მომსახურების სერვისი იქნება ამით, რომ ჩვენ ვიღებთ 5 წლიან მომსახურებას, რომ ხე მივიყვანოთ თვით გადარჩენამდე. ეს გულისხმობს აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ყველაფერს, რომ იქ თუ ახალი ენერგი ვერ გაიხარებს, ასე ვთქვათ, შეცვლა იქნება მისი საჭირო, რა თქმა უნდა, თრიფექსი ამას გაკეთებს, ან ის, რომ პერიოდულად მეთვალყურეობა გაუწიოს ამ პროცესს და მიიყვანოს ხე თვით გადარჩენამდე. შესაბამისად, ეს არის სრული ხის დარგვის პაკეტი, რომელსაც ფეკიჯი, რომელსაც თავაზობს მომხმარებელს. საინტერესო უბიდან გამომდინარე, ეჭვმაქვს, რომ ცოტა ხანში ძალიან ბევრი ადამიანი დაგჭირდება, თუნდაც მოვლა-პატრონობისთვის, როცა 5 წელზე აპირებთ, რომ ითქვან 5 წელი არ არის ცოტა დრო. კომპანიის ზრდის ტემპი, შესაძლოა თქვენი რესურსები როგორი გათვლა გაქვთ, რამდენად შეძლებს რომ ამას გაწყვეს? იცით რა, აუცილებლად შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა გამოცდილება დავდგეთ უკვე აქამდე სადღაც 30000-მდე ხე არის დარგული და შესაბამისად ეს პროცესი, ასე ვთქვათ, გამოცდილება მივიღეთ ამ პროცესში და პრინციპში ხეების რაოდენობის მიხედვით უკვე ჩვენ წინასწარ ვატრეინინგებთ და ვაკომპლექტებთ რეინჯერების ჯგუფს, ასე რომ ესეც კარგი. არის ერთი დეტალი, რაც ჩვენმა მაყურებელმა არ იცის, რომ ცოცხალი და ხორციელი Forbes Social Impact-ის ჯილდო ტრიფექსის დამფუძნებლებს ნანახი არ აქვს, მიზეზი საპატიოა, მესამე თვეა თუ არ ვცდები, თუ ყოველ შემთხვევაში 2 თვე ნამდვილად, ოქტომბრის ბოლოდან ხო უკვე ტრიფექსის დამფუძნებლები იმყოფებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს იყო მიზეზი, რომ რაც ძალიან გასახარეს სხვათა შორის, რომ სოფო კვანტალიანი გახდათ ის, ვინც ჩაიბარა სრულიად დამსახურებულად ტრიფექსის Forbes-ის ჯილდო
რა ხდება შეერთებულ შტატებში, რა წარმატებები აქვს ბიჭებს, იქნება ესეც გაგვიზიარო, იმიტომ რომ საინტერესო ნიუსი იქნება. გაგიზიარებთ გიორგი, შევეცდები ის ინფორმაცია, რაც ვიცი. რაც გაქვთ. რაც მაქვს და რასაც ვფლობ გადმოგცეთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც კონფიდენციალურად მიღწევს პროცესები. ბიჭებს საინტერესო გეგმები აქვთ, დიდი მიზნები აქვთ, რომელიც ამ ბიზნესის გლობალური მასშტაბით ოპერირებას მოიცავს. ერთ-ერთი რაც შემიძლია და ვთქვა, რომ არის ძალიან აქტიურად ხვდებიან ინვესტორებს, რომლებსაც აცნობენ თავიანთ პროდუქტს და ასევე სურვილი აქვთ, რომ ჩვენი ბარათები იყიდებოდეს, ქართული ბარათები, მოდი ესე ვთქვათ, და სტარტაპი საქართველოდან იყიდებოდეს გლობალურად და ისეთ წარმატებულ ქსელურ სავაჭრო ცენტრებში, როგორც არის Walmart მაგალითად. მოლაპარაკებები პროცესშია, ძალღონეს არ ვიშურებთ იმისთვის, რომ წარმატებას მივაღწიოთ და მოკლედ გარდა ამისა კიდევ ბევრი გეგმები აქვს, რომელზეც ალბათ ცოტა ხანში თვითონ თავადაც გააკეთებენ. გააკეთებენ გავწვით და მიუჭახულებთ Forbes-ის ჯილდოებს. დიახ. სოფო წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. და ჩვენი მხარდაჭერა სრულიად გულწრფელი და პარტნიორული არასდროს მოგაკლდებათ. გულისხმობ თრიფექსს და გულისხმობ სოფო კვანტალიანს, რომელიც ქართული წარმომადგენლობის დირექტორია, მე წარმატებას უსურვებ თრიფექსის დამფუძნებლებს შეერთებულ შტატებში, ძალიან საინტერესო, მაგრამ იმოდროულად რთული მისიით, მე დარწმუნებული ვარ, საინტერესო ახალი ამბებით დაბრუნდებიან ახალწლებს და ამ სტუდიიდან ჩვენ მაყურებელს გავაცნობ იმ წარმატებებს, რომელსაც თრიფექსმა მიაღწია აწუხე საერთაშორისო ასპარეზზე. მცირე სარეკლამო პაუზა გვექნება და ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. შემოსავლების დროებებზე არ გადაგვიდეთ რეკლამა ჩვენთვის ძალიან საინტერესოა. ეკონომიკური აქტივობის წინასწარი შეფასებით 2017 წლის ოქტომბერში გასულ წელთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა 5.7%-ით გაიზარდა. სომხეთის 17.6%-ით, ყაზახეთის 1.4%-ით, რუსეთის 0.5%-ით. აი 2017 წლის მესამე კვარტალში თურქეთის ეკონომიკა 11%-ით არის გაზრდილი და ეს არ არის ყველაფერი. საქმიანები ვიქოგებით დილიდან თქვენთვის და წინ უამრავი საინტერესო ამბები გელით. ელექტროენერგიის საუნხმარებლო ტარიფს სემეკი თვის ბოლომდე დაამტკიცებს და ის ძალაში 2020 წლის ჩათვლით იქნება. რა უშლის ხელს კახეთში ელექტროგადამცემი ქსელის უახლოეს პერიოდში გამართვას. ჰარვარდის ბიზნეს სკოლის წარმომადგენლები კი საქართველოში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციებში ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვის პროექტის შესახებ დოკუმენტს ამზადებენ. ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიან დილას ელექტროენერგიის სამხმარებლო ტარიფს სემეკი თვის ბოლომდე დაამტკიცებს და ის ძალაში 2020 წლის ჩათვლით იქნება. იქამდე მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე პროგნოზების გაკეთებისგან თავს იკავებს. აი რაც შეეხება ლარის გაუფასურების ფაქტორს, ირინა მილორავა განმარტავს, რომ ჯერჯერობით ამ კომპონენტის გავლენა ტარიფზე არ იგეგმება და კომისია ძირითად შემთხვევაში ტარიფში იმ კურსს ითვალისწინებს, რაც სახელმწიფო ბიუჯეტშია გაწერილი. 2018 წლის ბიუჯეტის პროექტი კი დოლართან მიმართებით 2 ლარსა და 50 თეთრზეა დაგეგმილი. სემეკისგან განსხვავებით კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას გენერალური დირექტორი ამბობს, რომ შესაძენი ელექტროენერგია გაძვირდა თუ ჰესებისა და თბოსადგურების ტარიფებიც გაიზრდება, ეს შესაბამისად სამომხმარებლო ტარიფსაც გაზრდის. ის რაც ჩვენ დღეს განვიხილეთ არის ტარიფის მხოლოდ ერთი ნაწილი ინვესტიციები განსაზღვრავს კაპიტალური დანახარჯების ოდენობას, მაგრამ ამის მიღმა ტარიფში ასევე არის საოპერაციო დანახარჯები, ეს გახლავთ ხელფასები, მიმდინარე რემონტები, საკომუნიკაციო ხარჯები, დაზღვევა, იჯარა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ნაწილში ეხლაც მიმდინარეობს კომისიის აპარატში მუშაობა ამ დანახარჯების აუდიტის მიმართულებით, შესაბამისად, როდესაც ეს ორივე ხარჯი დაზუსტდება, უკვე შესაძლებელი გახდება კონკრეტული კომპანიებისთვის ტარიფის დადგენა. რა თქმა უნდა, ინვესტიციებს აქვს გარკვეული გავლენა ტარიფზე, ესეც აისახება ტარიფში, თუმცა თუ
თუ კითხვა იმაშია, გაიზრდება თუ არა საბოლოო მომხმარებლის ტარიფი, ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ დავაკვირდეთ ამ დღეებში მოვლენებს, შეიძლება თუ არა თბოსადგურების და ჰიდროელექტროსადგურების ტარიფები. თუ აქაც მოხდა ზრდა და ჩვენს მიერ შესყიდული ელექტროენერგიის ღირებულება თუ გაიზარდა იმ ფონზე, რომ გაიზარდა დაუშვათ ენგურის ტარიფი, სხვა ჰიდროელექტროსადგურების და თბოსადგურების ტარიფები, სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, დიდი ალბათობით ეს უნდა ისახოს ტარიფზე გარანტირებულად და დიდი ალბათობით ზრდა იქნება გარდაუვალი. კახეთში ელექტროგადამცემი ქსელის გამართვა კი უახლოეს პერიოდში ვერ მოხერხდება, ეს მედიას ენერგოპროჯორჯიოს გენერალურმა დირექტორმა განუმარტა. მიხეილ ბოცვაძის ინფორმაციით, ამ რეგიონში დაახლოებით 7 მილიონი ლარის მოცულობის ინვესტიციაა დაგეგმილი. ენერგოპროჯორჯიამ შეგახსენებთ გაკოტრებული კახეთის ენერგოდისტრიბუცია შეიძინა. მილიონ ლარზე მეტი გეგმება კახეთის მიმართულებით, რომ მოხდეს ინვესტიცია, მდგომარეობა ნამდვილად არ დაგვხვდა მარტივი, შეიძლება შევაფასოთ მძიმედ, თუმცა ეს მოსალოდნელიც იყო ჩვენთვის. ჩვენ შევედით შედარებით მომზადებულნი მასალების და ტექნიკის კუთხით, მაგრამ ეხლა მთავარია მიმდინარეობს დაჩქარებული წესით პროექტირება, თუ რა უნდა გაკეთდეს. ვერ ვიტყვით, რომ 6 თვეში და 8 თვეში მდგომარეობა რადიკალურად შეიცვლება, ფიზიკურად ეს ზამთრის პირობებში არის გამორიცხული. რა თქმა უნდა, ეხლა პროექტირების დასრულებისთანავე უკვე უფრო აქტიურად გაიშლება ფონდი და უფრო მეტი საინვესტიციო პროექტი განხორციელდება კახეთში, რომ აბონენტებიც იგრძნოს გაუმჯობესება ხარისხის. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი კი ავანსის დაღეგეთი დაბეგვრის სისტემის გაუქმების წინააღმდეგია. დიმიტრი ხუმციშვილი განმარტავს, რომ ავანსი და ჩვეულებრივად უნდა იბეგრებოდეს, თუმცა განსხვავებული იყო პოზიციები ბიზნესისა, რომელიც მათ 11 დეკემბერს ბიზნეს ასოციაციისა და ფინანსთა მინისტრთან შეხვედრისას დააფიქსირეს. კერძო სექტორმა სწორედ ეს ინიციატივა დააყენა, რადგან ბიზნესი ირწმუნება, რომ ავანსის დაღეგეთი დაბეგვრა მათ პრობლემებს უქმნის. ნიშნული მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ბიზნესთან მუშაობა ახსნა-განმარტებით ნაწილში და ასევე იმ ნაწილში, რომ პროცედურულად მარტივი იყოს ინფორმების შევსება, რომელი ფორმებიც არის შესავსები, თუმცა საბოლოოდ, რა თქმა უნდა, მთლიანად გუნდი იმსჯელებს, ავანსები და უშუალოდ მომსახურებაზე მოიხსნება და საქონელზე და მშენებლობაზე დარჩება თუ არა, ეს ახლა სამსჯელო თემა. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა მოიხსნას და ჩვეულებრივად ავანსია და ჩვეულებრივად უნდა დაიბეგროს. თუმცა, რა თქმა უნდა, ბიზნეს ხელოვნური პრობლემა არ უნდა შეექმნას და ამაზე ჩვენ გვაქვს სამსჯელო. ტურიზმის სექტორი, რომელიც 3 მილიარდამდე გენერირებს, ამბობენ, რომ ტურიზმის სექტორს არ აქვს პრობლემა ნამდვილად. საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელმაც ბლოკჩეინის ტექნოლოგიური მიღწევა უძრავი ქონების რეგისტრაციაში წარმატებით გამოიყენა. სწორედ ამან განაპირობა წამყვანი ბიზნესის სკოლის დაინტერესება ბლოკჩეინში ინტეგრირებით უძრავ ქონებასთან დაკავშირებული სარეგისტრაციო ტრანზაქციები მეტად დაცული და მსოფლიოს მასშტაბით ხელმისაწვდომი და გამჭვირვალე ხდება. ჰარვარდის ბიზნეს სკოლის წარმომადგენლები ქვეყანაში უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციებში ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვის პროექტის შესახებ დოკუმენტს ამზადებენ, რომელშიც პროექტის დანერგვის ისტორია, ძლიერი მხარეების და რისკების შეფასებები, განხორციელების ვადები და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები იქნება განხილული. ბიზნესის სკოლა ქვეყანაში მიმდინარე ბლოკჩეინის პროექტის სიტუაციურ ანალიზს სასწავლო პროგრამაშიც გამოიყენებს. საქართველოს მაგალითი ბიზნესის სკოლის სხვადასხვა ღონისძიებებშიც იქნება განხილული. ჰარვარდის ბიზნესის სკოლის სასწავლო პროგრამებში საქართველოს წარმატებული მაგალითის შეტანა საერთაშორისო აკადემიური და ბიზნეს წრეების დაინტერესებას, საერთაშორისო იმიჯის გაუმჯობესებას და ქვეყნის პოპულარიზაციას ერთდროულად შეუწყობს ხელს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი ბრიტანეთის მთავრობისაგან ტექნიკური დახმარების პროგრამას მიიღებს. ინვესტორთა საბჭოს სამდივნოს ხელმძღვანელმა მარიამ მეღვინეთუხუცესმა განაცხადა, რომ ბრიტანეთის მთავრობისაგან თანხმობა უკვე მიღებული აქვთ. მისი თქმით, პროგრამის მიზანია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისათვის ამჟამინდელი სარეკლამო ღონისძიებების და PR კამპანიების შეფასებაში, ასევე ღონისძიებების პირდაპირი და არაპირდაპირი ზემოქმედების შეფასებასა და მეთოდოლოგიის დანერგვაში დახმარება. ჩვენ რასაც შევხედეთ, ჩვენ პრინციპში ჩავთვალეთ, რომ ძალიან რეზონაბელურ, ანუ ჭკვიანად ფიქრობს ადმინისტრაცია და ბევრი შენიშვნა არ გქონდა იმის გარდა, რომ ვთხოვეთ ხელისუფლებას, რომ კიდევ უფრო მეტად დააფინანსონ ეს სექტორი, რადგანაც ასეთი პოტენციალი აქვს მას და რა თქმა უნდა, ამ სექტორის არაპირდაპირ დაფინანსება არის იმ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაც, რომელიც უნდა მიყვეს ტურიზმის განვითარებას იმისთვის, რომ არ იყოს ძალიან დიდი, ვთქვათ, სხვაობა მიწოდებასა და მოთხოვნას შორის.
ბიზნესი ახლების უკვე მეორე ნაწილის შემდეგ თუ არის რომ საერთაშორისო საავტო მიმოხილვით გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი და გიორგი დაიწყებს და შემდეგ უკვე მე დავახმარებ. მე დარწმუნებული ვარ რომ ანა უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება საშუალება ბიზნეს მედიას ეთერში კვლავ უმასპინძლოთ ინვესტორთა საბჭოს დივანს, მაგრამ მეღვინეთ უხუცეს ჩვენს ეთერში, რომელიც ინვესტორთა საბჭოს ბოლოს ხდომის შესახებ უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვდის. მანამდე კი დოლარმა სამი კვირის რეკორდული მაჩვენებელი დაალაშქრა ძირითადი ვალუტების მიმართ. საბითო მოვაჭრობაში ინფლაციის მონაცემებმა აჩვენა, რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლის მიღწევის ალბათობა იზრდება. და ეს ყველაფერი ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის შესახებ გადაწყვეტილების წინ. შრომის დეპარტამენტმა ოთხშაბათს განაცხადა, რომ წარმოებულთა ფასის ინდექსი გაიზარდა 3%-ზე მეტით წლის განმავლობაში, როცა პროგნოზი 2.9 იყო. ინვესტორთა ყურადღება სრულად გადართულია მონეტარული პოლიტიკის ცვლილებაზე, ტრეიდერების კრიტიკული უმრავლესობა რეფინანსირების განაკვეთის ზრდას მოელის. ეს პრინციპში დოლარის გაძვირების სიგნალს ქმნის და ფასს უმატებს ამერიკულ ვალუტას. გუშინდელი ვაჭრობის შედეგები კი ასეთია: ევრო გაიაფთა და დოლარსა და 17.9 ცენტამდე ღირს, იაპონური იენით გაიაფთა და დოლარის ფასი 114 იენს აღწევს. ერთი გირვანქა სტერლინგი კი დოლარსა და 33 ცენტს აფასებს, ანუ მცირედით გირვანქა სტერლინგიც გაიაფებულია წინა დღესთან შედარებით. ვალუტოველზეც ეთერიუმის ფასი ბოლო 24 საათში 32%-ზე მეტით არის გაზრდილი და ახალი სარეკორდო ნიშნული დააფიქსირა $625. ამ დღეს ეთერიუმის სავაჭრო მოცულობა 5 მილიარდს გადააჭარბებს. გასულ კვირას CNN-მა სხვათა შორის განაცხადა, რომ შტატები ეთერიუმის უდიდესი ბაზარია და ის უკვე უსწრებს სამხრეთ კორეასაც. თავად სამხრეთ კორეას წილი კი ეთერიუმით ვაჭრობაში 11%-ია და დაახლოებით 9 მილიარდიანი სავაჭრო მოცულობაა დღეში ამ ქვეყნიდან. სამხრეთ კორეაში რეგულატორები კრიპტოვალუტების მკაცრად რეგულირებაზე ალაპარაკდნენ. ეს არც ისე სასიხარულო ამბავია, მაგრამ ამაზე ახალ განცხადებებს უნდა დაავლოდოთ და კვირის ბოლოს შესაბამისი პერსპექტივების შეჯამება შეგვეძლება უკვე ეფრემ ურუმაშვილთან ერთადაც. ახლა ეთერიუმის ფასს დავუბრუნდეთ. რამ გამოიწვია ასეთი უეცარი გაცვლილება? ამ კითხვაზე საპასუხოდ შემიძლია გითხრათ, რომ მხოლოდ ეთერიუმს არ აღუნიშნავს კარგი ზრდა, სხვა მოწინავე კრიპტოვალუტებიც, როგორიც არის მაგათად ლაიტკოინი და დეში, ასევე მნიშვნელოვნად არის გაძვირებული. ლაიტკოინმა საერთოდ 80%-იანი ზრდა აჩვენა ერთ დღიან ჭრილში. მთელი სექტემბრის განმავლობაში ლაიტკოინიც და ეთერიუმიც კი ახალი სიმაღლების მისაღწევად ძალიან ბევრს სწავლობდნენ და მაინც ერთ მიდამოში ტრიალებდნენ. ეთერიუმი $350 გარშემო, ხოლო ლაიტკოინი $100 ფარგლებში. თუმცა ბოლო ორ დღეში ამ ორი კრიპტოვალუტის ფასმა ძალიან დიდი ნახტომი აჩვენა. ამ კრიპტოვალუტების მიმართ მეტი მოთხოვნა გაჩნდა საერთაშორისო საფინანსო ბაზრებზეც. პირველ რიგში ეს CBU-ს მიერ ბიტკოინის ფიუჩერსების წარმატებულ ჩაშვებას შეგვიძლია რომ მივაწეროთ და ტრადიციული ფინანსური ბაზრებიდან კრიპტოვალუტებზე უფრო მეტი ფული წამოვიდა. ანგარიშის გასაწევია ისიც, რომ ეთერიუმის ტრანზაქციების მოცულობაც ექსპონენტურად იზრდებოდა და მეტწილად ორი ახალი დეცენტრალიზებული აპლიკაციის კრიპტოკიტის და ეთერდელტას გამო ახალი ეთერიუმის ბლოკჩეინის ქსელი კი დღეში დაახლოებით 830,000 ტრანზაქციას ატარებს და ეს უფრო მეტია ვიდრე ყველა სხვა კრიპტოვალუტის ტრანზაქციები. ბიტკოინის ჩათვლით მათ შორის. ეთერიუმის მომხმარებელთა ბაზის ზრდა კი ისევე როგორც დღეული ტრანზაქციების მოცულობის ზრდა ეთერიუმის საბაზრო კაპიტალიზაციაზეც აისახება. თავად ეთერიუმის ევოლუცია იქით მიდის, რომ დეცენტრალიზებული აპლიკაციების მთავარ პლატფორმადაც შეიძლება მოგვევლინოს. ამ მიმართულებით საშუალოვადიანი პროგნოზი კი ასე გამოიყურება. ლაიტკოინის შემქმნელის ჩარლი ლის თქმით, კრიპტოვალუტების ბოლო დინამიკის გათვალისწინებით მნიშვნელოვანი კორექცია მომავალ კვირებში უნდა მოხდეს. ეთერიუმის ფასის კორექციას კი უკვე მომავალ კვირას ელოდებიან. ეს ნიშნავს, რომ მომავალი კვირის დასაწყისშივე ეთერიუმის ამონაგების გამოტანა იქნება უფრო მომგებიანი და USD-ის ტიში თუ შევინახავთ, მაშინ ბაზრის კორექციის მიმართულებებში გარკვევაც დაგჭირდება და საბოლოო ჯამში ეს კორექცია აუცილებელი და პოზიტიური მოვლენა იქნება. ეს დაასტაბილურებს ასევე ბაზარს და სუსტი ნებისყოფის ინვესტორებს გაფილტრავს, როგორც შოთა იტყოდა ამ შემთხვევაში. მე ერთის დადასტურება შემილია კიდევ, რომ ჩვენ ამ მიმოხილვებს ანა ძალიან აქტიურად გავაგრძელებთ. მანამდე კი კიდევ ერთი ინფორმაცია. დღეს საქართველოს ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე
საქართველოს პარლამენტში სახელმწიფო ბიუჯეტის 2018 წლის აც უკვე გადახედულ პროექტს წარადგენს. ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა უკვე იცის, თუმცა კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობების მთლიანი მოცულობა 2017 წელთან შედარებით 953 მილიონ 800.000 ლარით იზრდება და ჯამში 12 მილიარდ 451 მილიონ ლარს შეადგენს. საიდანაც მარტო საბიუჯეტო სახსრები თითქმის 10 მილიარდ ნახევარია, 10 მილიარდ 490 მილიონი. მე შემიძლია დაზუსტებით გითხრათ, რომ 2018 წლის ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები ცალკეული სახეების მიხედვით შემდეგნაირად გამოიყურება. მთავრობა გეგმავს გაისა დღგ-დან 4 მილიარდ 400 მილიონი შემოსავლების მიღებას, საშემოსავლო გადასახადი დაგეგმილია 3 მილიარდ 160 მილიონის მოცულობით, აქციზიდან მთავრობა ელის 1 მილიარდ 450 მილიონს, მოგების გადასახადი 630 მილიონი, ქონების გადასახადი 390, იმპორტის გადასახადი 60 მილიონი, სხვა გადასახადებიდან 170 მილიონი ლარი. ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა უნდა ისწავლოს და გაითავისოს მთავარი, ეს არის გადასახადის გადამხდელთა უფლებების დაცვა. მე არავის ვთხოვ სახელმწიფო ბიუჯეტის ძირითადი ფაბულების ზეპირად ცოდნას, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ყველამ უნდა ვიცოდეთ სად მიდის და შემდგომ უკვე როგორ იხარჯება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადები და ეს ერთიანად ეხება როგორც ბიზნესს, ასევე რიგით მოქალაქეებს, რომლებიც არ არიან დაკავებულნი ბიზნესით, თქო, კარგი არ არის საქართველოში. სანამ შენს მიმოხილვას ასრულებ, მე გადმოვიდეთ რაკეთ და თან შეგვიძლია უკვე სტუმარსაც უმასპინძლოს. თბილისის მერია ორბელიანის მოედნისა და მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას იწყებს. ამის შესახებ ჩვენს მაყურებელს გუშინ უკვე მივაწოდეთ ფაქტობრივად ინფორმაცია, მაგრამ დეტალები როგორც ჩვენს დაგვრჩა. პროექტის პრეზენტაცია თბილისის მერმა გამართა პრემიერ-მინისტრთან ერთად. მასზე გავიგეთ, რომ კოლმეურნეობის მოედნად ცნობილ ორბელიანის მოედანზე მიწისქვეშა საკანალიზაციო საინჟინრო საკომუნიკაციო სამუშაოები უკვე განხორციელებული. აი შემდეგი ეტაპი კი ახალი ავტოსადგომის აშენება და ნაგებობების რესტავრაცია იქნება. პრემიერისგან იყო დავალებაც, რომ ის ადამიანები, რომლებიც იმ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, ასევე უნდა შეინარჩუნონ თავიანთი საცხოვრებელი და შესაბამისად უნდა იყოს ინფრასტრუქტურა ისე მოწყობილი, რომ ყველას მოთხოვნებს აკმაყოფილებდეს. როგორ მოხდება ეს ყველაფერი და რა გვაქვს წინ, რას ველოდებით დედაქალაქის ცენტრში. გიორგი ბაიდარაშვილთან, თბილისის განვითარების ფონდის დირექტორთან გავაგრძელებთ ამაზე საუბარს და მისგან მივიღებთ დამატებით განმარტებებს. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. თქვენ მადლობა რომ დაინტერესდა. საკმაოდ ვრცელი იყო პრეზენტაცია და ბევრი დეტალი შესახებ თბილისის მერმა თავად ისაუბრა, პრემიერმაც კონკრეტული ვთქვათ მაგალითები დაასახელა. რა დარჩა ამ ყველაფრის მიღმა? რას გეგმავთ რომ გააკეთოთ ორბელიანის მოედანზე? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ პროექტით. ისტორიული თბილისისთვის, ანუ ძველი თბილისისთვის ძალიან საინტერესო პროექტია. ახალი თბილისი ქვია მას, მისი პირველი ეტაპი იყო თავით ამაშენებლის, ვთქვათ, გამზირის მეორე ნაწილის რეაბილიტაცია, რომელმაც ქალაქს მისცა ძალიან მნიშვნელოვანი ზონა, საფეხმავლო ზონა, დაახლოებით 400 მეტრიანი, რომელიც ტურისტებისთვის, ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის ძალიან საინტერესო, ვთქვათ, მონახულების ადგილია. მისი გაგრძელება არის ორბელიანის მოედნის მიმდებარე არეალის რეაბილიტაცია, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. ეს იყო სამუშაოების პირველი ეტაპი, 4 ძირითადი სამუშაოსგან შედგება ეს პროცესი. ეს არის საინჟინრო ქსელების რეაბილიტაცია, სხვა შემთხვევაში შეუძლებელია ხშირ შემთხვევაში ძეგლების და როგორც სხვაგან ისე აქაც ძეგლებია უმეტესობა, მათი აღდგენა და შესაბამის ეს რესტავრაცია. ეს პროცესი 4 თვეა დაახლოებით მიდის, საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები ჩატარდა, მხოლოდ ბიუჯეტის ციფრად დავასახელოთ, ეს თქვა 10 მილიონი ნახევარი. არის ეს თქვა საკმარის იმისთვის რომ მივხვდეთ, რომ დაახლოებით კილომეტრი ნახევარზე სურათებს თუ ნახავთ, არის ძალიან დიდი სამუშაო. დიახ, შემდგომში ანუ აი მას შემდეგ რაც ეს გრუნტის წყლების და კონსტრუქციული მდგრადობის პრობლემა იხსნება, მაშინ უკვე შესაძლებელია ხოლმე დავიწყოთ შენობის რესტავრაციაზე მუშაობა. აქ გვაქვს 13 ძეგლი 18 მისამართიდან, საკმაოდ დიდარი არის ეს თქვა ეს პატარა ზონა იმისთვის რომ ეს თქვა გაუფრთხილდეთ და ეს თქვა ძეგლები გავხადოთ კიდევ უფრო საინტერესო. შემდგომი სამუშაო კიდევ არის მიწისქვეშა ავტოპარკინგის მშენებლობა, რაც პრეცედენტული პროექტია ჩემი აზრით 150 მანქანამდე
განთავსდება ამ სადგომში, ასე ვთქვათ, კონტურის პრაქტიკულად როგორ დადგება, ასე ვთქვათ, პროექტიდან გამომდინარე და შემდგომში გათვალისწინების სამუშაოები იქნება, სადაც ვთქვათ, ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა იმას, რომ ნებისმიერი მომხმარებლისთვის მომავალში ეს არეალი გახდეს, ასე ვთქვათ, მისაღები და ადაპტირებული არა მარტო შიშმობა პირებისთვის, არამედ ვთქვათ, კომერციული სექტორისთვის, მაცხოვრებლებისთვის, ფეხით მოსიარულეებისთვის. რაც უნდა ითქვას, რომ აღმაშენებელზე, ასე ვთქვათ, 400 მეტრიანი საფეხმავლო მონაკვეთი შეემატა ქალაქს. და რეალურად მშრალი ხიდით იქნება წრე, რომელიც კი, ზოგადად თანამედროვე, ასე ვთქვათ, ძალიან პოპულარულ ტურისტულ მეში, აქვია, დედაქალაქებში თუ ქალაქებში, ვთქვათ, თანამედროვე ტრენდია, რომ საფეხმავლო მარშრუტების განვითარებას დიდი ყურადღება ექცევა და, ასე ვთქვათ, ძალიან დატვირთული სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, მაგისტრალებიც ხშირად, ასე ვთქვათ. ბატონ გიორგი, საუბრისას მე მესმის ახლა, რომ პრეზენტაციაზე დამსახურებულათაც ალბათ იმ პრეზენტაციისთვის ავანგარდში, ასე ვთქვათ, იყვნენ პრემიერ-მინისტრი და თბილისის მერი. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება უფრო მეტად ჩავშალოთ და არ ვაკნინებ არც ერთ შემთხვევაში მათ პრეზენტაციას, მაგრამ უფრო დეტალებზე ვისაუბროთ ამ პროექტის საქმიანი ნაწილისა. მაყურებელს ჰქონდა საშუალება გიორგი ბაიდარაშვილის სოლოს პარალელურად ენახა პროექტი, რომელიც არ ეხება მეგობრებო მხოლოდ ორბელიანის მოედნის რეაბილიტაციას, ეს მსურს აუნიშნო. ეს არის საუბარი მთლიანად პროექციაზე და კომპლექსზე, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ და ერთი კომპონენტი, რომელიც მსურს კითხვისახით დავამატო მის პრეზენტაციას, გარდა იმისა, რომ ეს გარემო ხდება, როგორ ვთქვა, მეგობრული ფეხმავალთათვის, რაც ყოველთვის განსაკუთრებულად აკლდა თბილისს, ალბათ ჩვენივე მიზეზით ვერ მოუვარეთ ჯერონა წლების განმავლობაში, მწვანე საფარი და რეკრეაციული ზონა. ბატონ გიორგი, ეს იყო ერთ-ერთი კიდევ პრიორიტეტული თემა, რომელიც თქვენს რაპორტშია აღნიშნული, აი ამაზე ცოტა მეტი თუ შეიძლება. ჩვენ გვაქვს ამ ზონაში, ორბელიანის, ასე ვთქვათ, მოედის მიმდებარე ტერიტორიაზე, თვითონ ორბელიანის სახელობის სკვერი, ერთი, რომელიც აი ყვავილების ცოტ ისტორიული ბაზრობის მიმდებარედ არის. რჩება ყვავილები? რა თქმა უნდა, ყვავილები არის ესე, ყველა ასე ვთქვათ, გამორჩეულ ქალაქში, სადაც ჩვენ ჩასვლა გვიყვარს ხოლმე ცხოვრეთში, ყვავილების ბაზრობა ეს ლოკაცია ჩენაჩუნდება. მიზიდულობის კერა და ჩვენ გვინდა რომ ყვავილებით მოაჭრებს შევქმნათ განსაკუთრებული ზონა, ესე მოწესრიგებული იქ თუნდაც ეს ვთქვათ. ხელოვნურად მოწყობილი ნაგებობები არის, ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ მოწესრიგებული სავაჭრო ადგილი. სტიქიური რო არ იყოს, და რო იყოს, ეს თქვა სისუფთავე და ცივილურ გარემოში რო იყვნენ განთავსებული. ეს ყოველთვის ესე იყო, რომ მიზიდულობის კერა იყო და ეხლაც იქნება მომავალში ერთ წელიწადში ნახავთ ჩვენ ამას. კი, მწვანე ზონებსაც შეეხება, ანუ ორბელიანის სკვერის და 9 აპრილის ბაღები გვაქვს, ანუ სულ მათ შორისაა დაახლოებით 300 მეტრი. ანუ ეს 300 მეტრიანი მონაკვეთი დღეს ყოფილი ტრამვაის გაჩერებასთან გადახურული ძველებური ისენი როდგას ასე ვთქვათ გადახურები, ანუ ეგ მონაკვეთი ფხოვის ქუჩის მონაკვეთი ხდება საფეხმავლო. და ჩვენ გვინდა რომ ამ საფეხმავლო მონაკვეთშიც კი დაემატოს მწვანე კომპონენტი და ასევე შიდა ეზოებში სადაც ეს შესაძლებელი იქნება და ყურადღება ექცევა იმას, რომ ტრანსპორტისგან განიტვირთოს და არ იყოს ვთქვათ ყვითელი ვთქვათ ავტობუსების ბოლო გაჩერება, იმიტომ რომ ძალიან ხმაურს და გამონაბოლქვს იწვევს და თუ ეს საფეხმავლო ზონა იყოს საბოლოო ჯამში ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის მართლაც კომპლექსური და არის საშუალება მაგალითად ესე ვთქვათ იდეის დონეზე შეიძლება იყოს ბარათაშვილის ხიდის პანდუსზე ან ვთქვათ სანაპიროს რომელიმე ნაწილზე არის ამის საშუალება შესაძლებელია რომ ვთქვათ მოძრაობა იყოს წრიული ეს ჩვენი პრეროგატივა არ არის მაგრამ თბილისის მერის ესე ვთქვათ სატრანსპორტო სამსახური საკალკო სამსახური ჩვენთან ერთად სპეციალისტებთან ერთად ამაზე გადაწყვეტილებას მიიღებთ ფაქტია რომ იქ ვთქვათ იმ საფეხმავლო ზონაში სასურველი არ არის ესეთი ხმაურიანი მე უბრალოდ ხაზი მინდა რომ გაუსვა რომ ანუ ეს პროექტი არ არის კონკრეტულად ამ მონაკვეთისთვის განკუთვნილი პროექტი კომპლექსში შევხედოთ. რეალურად გამოდის რომ ერთიანი სისტემა იქნება აღმაშენებლის გამზირი, შემდეგ მშრალი ხიდი, ორბელიანის მოედანი და უკვე ძველი თბილისის მისასვლელებთან, ანუ საერთოდ ზოგადად ესეთი ჩვენი ვთქვათ მიზანი არის რომ საფეხმავლო მარშრუტების ერთობლივ ან ტურისტების საინტერესო ზონების ერთობლიობა ეგრეთ წოდებული ტურისტული მარშრუტის სახით დროულად შევქმნათ ამ ქალაქში, გავამთლიანოთ და რაც შეიძლება დავაგრძელოთ იმისთვის, რომ ყველა ტურისტ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, სასიარულო კონდეს თბილისში, ძალიან ბევრი რამ კონდეს სანახავი. მარტივი პრინციპი ერთიანდებაში გამოისახება, ანუ შევქმნათ დიდი ტურისტული მარშრუტი, დავამატოთ მას რაც შეიძლება ბევრი მიზიდულობის კერა.
მიზიდულობის კერებად ითვლება არქიტექტურული ძეგლები, ანუ ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, სადარბაზოები ისტორიული, 34 გვაქვს თბილისში, 1700 ძეგლი გვაქვს და ასევე მუზეუმი, 59 მუზეუმი არსებობს თბილისში, მათგან ბევრი არის ძალიან მაღალი პოტენციის და შესაძლებლობის მატარებელი, მათ ჭირდება აღდგენა თვალებში, გამოიხედოს ესე ვთქვათ საზოგადოებისკენ, დამთვალიერებისკენ და ასევე რეკრეაციულ ზონებზეც ჩვენ საუბრობთ. არის ასე ვთქვათ პრინციპი ავითარებს ძველ ქალაქს. ორ მიმართულებაზე დამშეკითხება. ერთი მაინტერესებს ბადები და ჯამური ფინანსური გათვლები რამდენზე არის დაახლოებით? 55-60 მილიონ ლარზეა საუბარი იმის მიხედვით, ანუ ფაქტიურად არის თუ არა ეს საკმარისი და მხარ თუ არა მშვიდად იმ ინფრასტრუქტურაზე. იმიტომ რომ როგორც წესი, მშენებლობას ახლავს ბევრი გაუთვალისწინებელი მაგ რისკების გათვალისწინებით. და რა ვადაში მოხდება ამ ნაწილში? 2018 წლის მეორე ნახევარი ბოლოსკენ. დიახ. და კიდევ ერთი რაც ასევე მნიშვნელოვანი საკითხია, ხოლმე როდესაც რეაბილიტაცია ხდება ძველი ისტორიული უბნების, ის შენობები, რომელიც თქვენც აღნიშნეთ, ისტორიულ ძეგლებად უკვე დაფიქსირებულები, ის ადამიანები, ვინც იქ ცხოვრობენ. მათთვის რამდენად იქნება, ვთქვათ, ცვლილება, რამდენად მოხდება, ნიშნავს თუ არა ეს მხოლოდ ფასადურ, ვთქვათ, გამაგრებით სამუშაოებს ან გალამაზების სამუშაოებს, მოუწევთ თუ არა ადგილების დატოვება და იმ პროცესში სანამ იქნება სარემონტო სამუშაოები, მათ რას თავაზობთ? ესე იგი, როგორც ამაშენებლის გამოცდილებამ გვაჩვენა და ასევე ჩვენ გარდა მთლიანი არეალებისა ძალიან ბევრი ძეგლი ავადგინეთ გასული 2 წლის განმავლობაში, ახლობით 70-მდე, 75 ძეგლამდე. ანუ ეს ხდება ხოლმე, სადაც მოსახლეობის ეს თქო დროებით თავშესაფარში გაყვანა აუცილებელი არ არის სამუშაოებიდან გამომდინარე, ისინი რჩებიან ადგილზე, მათ დაცულია ეს თქო ყველანაირი უსაფრთხოების ზონები, სადაც თქო კონსტრუქციული გამაგრება ითხოვს, რომ თქო ბინიდან ან თართიდან აქ არის გარკვეული მოცულობა, სადაც თქო კონსტრუქციული გამაგრება ვერ მოხდება თქო ადამიანების ცხოვრების პირობებში და გაყვანის გარეშე. ფონდი მერია უზრუნველყოფს ეს თქო კომპენსაციას იმ პერიოდში, როდესაც ისინი გასულები იქნებიან. არ იგეგმება თქო მოსახლეების გადაყვანა, თქო მუდმივად ანუ მათი საკუთრების ფორმები არ იცვლება. ხო, ანუ გამოსყიდვა არ იგეგმება. პირიქით, ანუ იგეგმება ის, რომ ანუ ამ პროცესის შედეგად ისე როგორც ამოშენებელზე ინტერესი კომერციული სფეროსი არეალის იზრდება და როგორც გაყიდვის ისე გაქირავების შემთხვევაში თავარი ინდიკატორი რაც ზომავს სისწორეს, ეს არის ქონების ღირებულება არა მხოლოდ მატერიალურად გამოხატული, არამედ არქიტექტურული ვიზუალ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი ამოცანაც ძირითადად ეგაა, რომ ანუ უძრავი ქონების ღირებულების და თბილისში, რომელიც არის შემდგომში ეკონომიკის მასტიმულირებელი და მოქალაქეების თვით კეთილდღეობის შემქმნელი, ანუ ეს ზომავს ხოლმე მაგალითთვის რომ თქვა ამოშენებელზე კომერციული ფასები 1200-1300 დოლარი იყო და 2500 დოლარზე არის ასული, ანუ ეს ზომავს ამას და ქირის ფასები იყო 8 დოლარის ფარგლებში და დაახლოებით 30 დოლარის 35 დოლარის ფარგლებშია დღეს. ну შემდგომში უკვე ბაზარი თვითონ არეგულირებს ხოლმე ვინმე იქირაოს რა ტიპის კომერცია უნდა შევიდეს აქ ვფიქრობთ რომ აუცილებლად კვების ობიექტები შალი ხიდის მხრიდან ანტიკვარიატი ეს თქვათ რაც ტურისტული დანიშნულებით საინტერესო ფართები ისინი ისედაც არის და ატრაქციები არ იცვლება ძირითადად ყველაფერი ნარჩუნდება მეყვავილებიდან დაწყებული და ის ესე თქვათ რაც ბატონო გიორგი აღნიშნა ეს ხელოსნების ხო ეს თემა ტრადიციული რომელიც პირიმზის ეგრეთ წოდებული ის ფართები ისე ნარჩუნდება აღდგენილი განახლებული ეს თქვათ კონსტრუქციულად გრადის სახით და ეს თქვათ უბრალოდ ხელშეწყობილი და არასტიქიური როგორც თუნდაც მეყვავილეების შემთხვევაში ხომ. ну დამატებით რო თქვათ იქ თქო სიმშვიდე იქნება დღევანდელთან შედარებით იმიტომ რომ იქ თქვათ მანქ საცობი არ იქნება ტრაფიკი არ არის რაღაც საოცრები და კიდევ ერთ ყოველთვის წინ უსწრებ ხოლმე ამბობს მაგრამ ამ გზის გაგრძელება რა იქნება ის რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ როგორც ტურისტული ზონის ნაწილი შემდეგი რა არის 2018 წლის შემდეგ გასადა ზოგადად საარჩინო დაპირებაში გაიცა ასე თქვათ ეს ჩამონათვალი იყო და ახლობთ 10 არეალი იყო რომელიც პირველი რიგის ამოცანა მათი ასე თქვათ რეაბილიტაცია რო ქალაქში ის მინიმალური მარშრუტი ასე თქვათ ლოგიკურად და წრიულად შეიკრას რომელიც შემდგომში ნაკადების ინტენსივობის დასმა ემსახურება ანუ მარტივად სტენტის მაგვარი პრინციპით მოქმედებს ეს ყველაფერი რომელიც ნაკადების ინტენსივობის დის შედეგად გამოცოცხლებას იწვევს ყველაფერს აი როგენახათ 2 წლის წინ ქალაქი თქვათ აი იყო რეაბილიტირებული და სარეაბილიტაციო არეალების ერთობლიობა თქვათ ამოშენებული თორბელიანით და იგივე მშალი ხიდით ეს მარშრუტი მთლიანდება და მარჯვენა და მარცხენა ღერძები ერთმანეთს უკავშირდება
და შემდგომში უკვე შიდა კვარტალური ასე თქვათ იგივე კალაუბნის თქვათ იგივე გუდიაშვილის მოედნის და შემდეგ სხვა მოედანზეც კითხავთ არეალი უამრავია სულ ორი წუთი გუდიაშვილზეც ვიცი რომ დაგეგმილი არის სიახლეები ესეც თბილისის მერმა დაანონსა აქ რას ველოდებით რას გეკმოთ თქვენ ისევე როგორც სხვა არეალები გუდიაშვილის მოედანიც არის ერთ-ერთი ხედის ნაწილი არის იგეგმება ჩვეულებრივი რეაბილიტაცია ყველა წესის დაცვით განსაკუთრებულად იგივე კრიტერიუმით მოხდება აქაც ყველა სხვა კი ანუ აქ რა არის მნიშვნელოვანი რომ საინჟინრო კომუნიკაციები აქ განახლებულია ჩვენის დაახლოებით ზაფხულის განმავლობაში დასრულდა ბოლო სამუშაოები ძალიან რთული სამუშაოები იყო მოხსნილი არის ამ დაზიანებული ამორტიზირებული კომუნიკაციებით გამოწვეული მიწისქვეშა დინებები აღარ არის იქ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და ასევე სლოვაკიის ასე ვთქვათ მიწისქვეშა წყლების პრობლემა არის მოხსნილი და ეხლა იქ არის მზათა რეაბილიტაციისთვის და ვფიქრობ თარიღს ვერ დაგისახელებთ სანამ ვიკითხავ წარმატებები გიორგი ბაიდარაშვილს და თბილისის განვითარების ფონდს წარმატებები თბილის ამ ყველა საშუალო საქმეში რაც განსაკუთრებით მისი ძველი ქალაქის ძველი ნაწილის რეაბილიტაციას უკავშირდება ჩვენ გავალთ რეკლამაზე და მე გირჩევთ რომ დაგველოდოთ რადგან სულ მალე რამდენიმე წუთში ჩემპიონთა ალბომი იწყება საქმიანი დილის სტუდიაში ლაშა ტალახაძე რამდენიმე წუთში იქნება ზაზა აბაშიძის და ბეკა ბაციკაძის სტუმარი მადლობა ესე იგი სპორტული რუბრიკით განმოგზობ დილას დილომშვიდობის მოგესალმებით მაყურებლებს ერთი კვირის წინ მსოფლიოს და ევროპის და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონმა ლაშა ტალახაძე მორიგი ტიტული მოიპოვა ქართველი ძალოსანი ლაშა ტალახაძე მეორედ გახდა მსოფლიოს ჩემპიონი ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ანაჰაიმში გამართულ მსოფლიოს ჩემპიონატზე ლაშა ტალახაძე მოქროს მედლები მოიპოვა ატაცსა და აკვრაში ორჭიდის ჯამში კი 477 კილოგრამი დააგროვა და 23 კილოგრამით გაუსწრო უახლოეს მდევარს ირანელ სპორტსმენს ატაცში 220 კილოგრამით და ორჭიდში აღებული 477 კილოგრამით გაუმჯობესა ორი მსოფლიო რეკორდით, რომელიც თავად ეკუთვნოდა მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი 24 წლის ლაშა ტალახაძე ოლიმპიური და ევროპის ჩემპიონიც არის და ის დღეს საქმიანი დილის სტუმარია. დილომშვიდობის ლაშა მოგესალმები პირველ რიგში შენ გენაცვალე აი ეს ემოცია ქონდა მინიმუმ ყველა ქართველს რომელიც ჩვენს გამოსვლას უყურებდა შენი თვალით ასე ვთქვათ და შენი შეგრძნებებით დაანახული მსოფლიო ჩემპიონატი ვიცი რომ ძალიან აქტიურად ემზადებოდი და ერთადერთი სურვილი იყო რომ ჩემპიონის ტიტული მოგეპოვებინა და გაგიუმჯობესებინა შედეგი რომელიც დაფიქსირებული აქამდეც ჰქონდა მისვლამდე ემოცია შენი გამარჯვების შემდეგ ემოცია შენი რომ მოუყვე მაყურებელს მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის აღნიშნავ რომ მეტად საპასუხისმგებლო და ძალიან რთული მსოფლიო ჩემპიონატი იყო პირადად ჩემთვის ვინაიდან ტიტულის დაცვა მიწევდა და როდესაც ჩემს მოწინააღმდეგებს ინტერვიუში ჟურნალისტებთან ჰქონდათ უკვე მიცემული ინტერვიუ რომ იქ ოლიმპიადაზე თვითმწვრთნელებმა დაუშვეს შეცდომა და ახლა ამერიკაში მსოფლიო ჩემპიონატზე შეეცდებოდნენ და აუცილებლად გაიმარჯვებდნენ და ანუ რა თქმა უნდა ამ ყველაფერმა ჩემთვის პირიქით დადებითად იმოქმედა ვინაიდან უფრო მეტი მოვიდომე, უფრო მეტი გულდასმით მომდექი ჩემს საქმიანობას. თამამობით ვთქვა ესეთი ფორმაში და ესეთი მზადება ოლიმპიადის არ გამომია და ანუ რა ვიცი საერთო ჯამში ყველაფერი კარგად დამთავრდა, კარგად ჩაიარა მსოფლიო ჩემპიონატმა როგორც ჩემთვის ასევე მთლიანი გუნდისთვის 7 მედალი მოვიპოვეთ საერთო ჯამში მთლიანმა გუნდმა და გუნდური მესამე ადგილიც დავიკავეთ. ასევე გვაქვს პირველად პრეცედენტი მოხდა ქართულ ძალოსნობაში არ ქონია ესეთი შემთხვევა ქალინმა ძალოსანმა ოქროს მედალი მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონატზე და მადლობა უფროს ყველაფერთვის. ხო, ძალიან სასიამოვნო მსოფლიო ჩემპიონატი გამოვიდა. ოლიმპიადა, რომელიც უდიდესი წარმატება ნებისმიერ სპორტსმენისთვის, ახლა უფრო მეტი დატვირთვა იყო თუ არა ფსიქოლოგიური, იმიტომ რომ როდის ოლიმპიადაზე გადიოდი, მაშინ თქვათ ფავორიტი დასაწყისი შეიძლება სხვა სპორტსმენი ყოფილიყო, მაგრამ ახლა გებრძოდა ყველა შენ. კი, როგორც აღნიშნე, უფრო მეტად მომიდომე ამ მსოფლიო
სოფლის ჩემპიონატზე. ვინაიდან გულშემატკივრებიც უკვე სხვანაირად უყურებენ ამ ყველაფერს, შემიძლია ვთქვა, წაგება არც მეკადრება, ვინაიდან ვერ მოპატიებს ის ადამიანები, ვინაც იცის ჩემი შესაძლებლობები, თუ რა შემიძლია შედეგზე ვარ მზად და რატოს გაკეთება შემიძლია და მით უმეტეს, როდესაც უკვე ოლიმპიური ჩემპიონი ქვია და ორგზის ევროპის ჩემპიონი, ასევე სოფლის ჩემპიონი, ამ მომენტში ალბათ უფრო მეტ ყველაფერს აკეთებ იმის გამო, რომ ეს ტიტულები შეინარჩუნა და დასაკარგი უფრო მეტ გაახალა შენი გულშემატკივარი, მით უმეტეს, როდესაც უკვე შეჯიბრზე მემგზავრები და იქ ჩავდივართ, ვგზნობთ პირადად მევგზნობ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებისგან გვერდით ხარდაჭერას და ანუ ყველას ერთი ის არის, ან როდის გამოდიხარ და წარმატებები და ყველგან ეს როგესმის უკვე იქ ყველაფერს აკეთებ იმის გამო, რომ ისევე ის სიხარული მიანიჭო შენ გულშემატკივარს და თქვენ საქართველოს. ხო, ეს ფსიქოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი, მარტო ამ ჯანი არ არის, ხან ძალოსნობა ახლა. კი, არა, ნამდვილად მე არ ვიტყვი ყველაზე ძლიერი ვარ ძალიან და უბრალოდ მე მაქვს ის მონაცემები, რაც სჭირდება ამ სპორტის სახეობას, კლასიკური სახეობა არის, ოლიმპიური სახეობა არის ჩვენი სპორტი და ის ტექნიკა, ეს ყველაფერი ცნობების ხიდან სწორი მუშაობა არის ნამდვილად ეს ყველაფერი, რომ ეს სწორი ტექნიკა შემირჩიეს და ის ვარჯიშები, რასაც შეჯიბრამდე გავდივართ, ნამდვილად სწორია, შედეგი საისახება. ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ძალოსანი მე არა და ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ შენ ხარ გამორჩეული სპორტსმენი უკვე საქართველოს ისტორიაში. პრინციპში, როდესაც მოსამზადებელი პერიოდი მიმდინარეობს, რამდენად კარგად მიდის ეს მოსამზადებელი პერიოდი დღეს ჩვენთან, როგორია პირობები, მას შემდეგ რაც უკვე ყავს ბევრი წარმატებული სპორტსმენი, ყავს რეკორდსმენი შენი სახით უკვე და ორგზის სოფლის ჩემპიონი და ოლიმპიური ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი. ანუ ყურადღება ასე თქვათ არის თუ არა უფრო მეტად გადატანილი ამ სპორტს. ყურადღება, ну, რა თქმა უნდა, უფრო ვიტყვი და რა ვფიქრობ, უფრო მეტი ყურადღება არის საჭირო არა მარტო ჩვენ სპორტის სახეობაზე, ყველა სპორტის სახეობაზე. ვინაიდან საქართველოს ძალოსნობას დღესდღეობით ყავს ისეთი გუნდი ახალგაზრდებში, დიდებშიც, რომელზეც ძალიან დიდი იმედებს ამყარებენ ჩვენი მცდელობები და ძალიან დიდი შედეგი გვაქვს უკვე ნაჩვენები და უფრო მეტი გვერდზე დგომა ალბათ საჭირო იქნება და იქნება კიდევაც დარწმუნებული ვარ. აი უფრო ბიზნესის მხრიდან, ანუ ახლა რიგი უნდა გიქცეს, რომ ვიღაც მაისური ჩაიცვა და რა თქმა უნდა კარგი იქნება თუ არ დგას ეს რიგი? რიგი ნამდვილად არ დგას, მაგრამ არის რამდენიმე კეთილი ადამიანი, ოკლეხანში გამოჩნდა, ვინც უკვე დაინტერესდა ჩემი წარმატებებით და ვიმედოვნებ, რომ უფრო მეტი ყურადღება მიექცა ნებისმიერ სპორტის სახეობას და ის მიღწეული ტიტულები, რაც გააჩნია არა მარტო ყველა ნებისმიერ სპორტსმენს, უფრო მეტად დაუფასდება საქართველოში, თუმცა აქვე აღმოჩნდა, რომ ჩვენთვის მაინც თავარი არის ჩვენი ის საქართველოს ღირსება და ის ჩვენი შრომა და ის იმედები, რაც ჩვენზე აქვს დამყარებული ეს ყველაფერი. ხო, თავისთავად, მაგრამ ის კომერცია ძალიან მნიშვნელოვანია სპორტსმენისთვის, მან მხოლოდ იქ რა თქმა უნდა საჭირო არის, მაგრამ უფრო ჩვენი ყურადღება მართლაც სპორტსმენების გადართული არის იმ მომენტში შეჯიბრებაზე და მიღწევებზე და ეს უფრო სხვა ანუ სპორტის მასწავლებელი ჩართულიანი არის, ეს უფრო მათი მოვალეობა არის. როცა უყურებდი გამოსვლას დილიდანვე ასე თქვა გულშემატკივრობდი, მე შემდეგ ვნახე უცხოელი კომენტატორების გაკეთებული კომენტარი, ანუ გარდა თქვა ახთოვანებისა, ისინი ამბობდნენ, რომ აშკარად მეტი რესურსი აქვს ამ ბიჭს და მე აი ეს რესურსი სადამდე შეიძლება რომ აიწიოს 477 უკვე დაფიქსირებული. ტრაზია დამოკიდებული. ხანდახან წვრთნელები ჩვენ პირადი წელი ავტოგახუქზე და თავმჯდომარე გიორგი ასენზე მეხურავენ ხოლმე რომ როდესაც მას ეკითხებიან თუ რამდენის გაკეთება შეუძლია საერთოდ ჯამში ლაშასო მან თვითონ არის ის რამდენის გაკეთება შეუძლია და ჩვენთვის რთულია რომ ეს წესა დავაპროგნოზოთ და ну ვერც ყოველჯერ წინ მივიწევ იმ შრომის ფასად ეს ყველაფერი მიფასდება წინსვლა მაქვს ნამდვილად რაც უფრო ჯერ ისეთ ასაკში ვარ აწი უფრო დიდი შედეგის გაკეთება შემიძლია ვინაიდან ის 27 და 29-30 წელი უფრო ისეთი არის ჩვენ სპორტის სახეობაში რომ თუ შედეგი არის ამ მომენტში ამ ასაკში უფრო აკეთებ ну ჩვენ აღნიშნავ კიდე იმ ყველაფერს რომ ჩვენთვის თავარი არის პირველ რიგში გამარჯვება და თუ შანსი მოგვეცემა ეს შეჯიბრება გვინდა ხოლმე რომ აი ამ რეკორდებით გავალამაზოთ რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ეს მაგის სიხარული არის და მეორე სიხარულს განვიცით უკვე იმ მომენტში როდესაც რეკორდი მყარდება და გარდა გამარჯვებისა რეკორდი. თან ეს თამასა უკვე აწეულია და სხვების ალბათ ეს კონკურენტები შეეცდებიან რომ და შესაბამისად ბრძოლა უფრო გამძაფრდება ამ მიმართულებით. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ სპორტის სახეობაში ჩემპიონის კატეგორიაში 1000-ის წიდი ფორბსები 11-16 წელი იყო მოხსენილი და მე გამარჯვებს ალბათ ჩემპიონს გამოჩნდება ვიღაც რომელიმე ქვეყნის სპორტსმენი მინდა რომ ჩვენი ქართველი სპორტსმენი იყოს ასე რომელიც ალბათ ამ ჩემ რეკორდებს მოხსნის, მაგრამ მე ვფიქრობ რომ
ჯერ არ გავჩერდები და ანუ პირადად ჩემში არის ის რომ მინდა რომ ეს ჩემი რეკორდები გავაუმჯობესო და ასევე აკვირ ჭიჭი მაქვს რეკორდი მოსახსნელი 273 კილოგრამი არის დაფიქსირებული და ამ შეჯიბრებაზეც მინდოდა რომ გავაუმჯობესებია ეს მიზანი გაქვს ხო ეხლა და კი რა თქმა უნდა მიზანი ეს არის რომ აკვირ ჭიჭიც მოიხსნას რეკორდი და გონიოს ყველაფერი იქნება. ხო, აი კადრებსაც ნახულოს მაყურებელი კიდევ ერთხელ და ეხა ემოციის გარეშე ამ კადრების ყურება ავიც ძალიან რთულია. პრინციპში მე მახსოვს, როდესაც საქმიანი დილის ეთერში ვაკეთებდი სპორტულ რუბრიკას, მაშინ დუშეთის საწვრთნო ბაზაზე ვიყავი ჩამოსული. მაშინ ოლიმპიადაც არ იყო ჩატარებული, რამდენიმე წლის წინ, მოკლედ რა უცირე კიდეს უწერდი და გიორგი ასანიძე იყო იქ, რომელმაც მანიშნა ძალიან კარგად მახსოვს შენზე, რომ იმბიც თუ ხედავ იქ როარჯიშს მეოთხე ხედავთ და ეგ არის მომავალი ოლიმპიური ჩემპიონი და მსოფლიო რეკორდსმენია და ეს რაღაცნაირად ჩამრჩა და როცა გამოხვედი მაშინ ოლიმპიადაზე, მაშინ ვიძახდი, რომ მეთქი ესეთი ავანსებია გაცემული, დარწმუნებული ვიყავ პრინციპში, რომ ეს ავანსებიც გამართდებოდა თან პირველი მისვლის შემდეგ მით უმეტეს. ლაშა, სამომავლო გეგმები რა არის? რამდენი ხანი იწევს ეს დასვენება და როდის აპირებ ფაქტობრივად სამომავლო გეგმები ჯერ არ ვიცი ვინაიდან არც არის გამორიცხული რომ ევროპის ჩემპიონატი გამოვტოვო, რომელიც უახლოეს მომავალში არის სამთვეში ჩატარდება მარტის დასაწყისში ან აპრილის თვეში იქნება ევროპის ჩემპიონატი და შეიძლება გამოვტოვო ვინაიდან ალბათ ჩვენ წონები როგორც გადაწყვეტენ ისე იქნება. ეს ვისაუბრ და ვფიქრობენ რომ ალბათ ცოტა ხანი შესვენება მჭირდება რომ ისე ტრავმიანი სპორტია ხო? კი. ძალიან ტრავმიანი სპორტი არის, აღნიშნავ რომ ირაკლი თურმანიძემ მაგიტომ ვერ მიიღო მონაწილეობა ამ სოფლიო ჩემპიონატზე, სულ რამოდენიმე კვირით ადრე ტრავმა მიიღო სერიოზული და ვეღარ შეძლო მან ვარჯიშის გაგრძელება. ის უკვე დაიწყო მამზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და ასევე ჩემს გეგმასაც შეეხება სოფლიო ჩემპიონატზე აუცილებლად მიიღებ მონაწილეობას 2018 წლის ჩემპიონატზე, ვინაიდან უკვე ოლიმპიადის ლიცენზიები თამაშდება და თან ცოტა წესები შეიცვალა უფრო გართულდა ლიცენზიების მოპოვება და 2018 წელს გეგმა სოფლიო ჩემპიონატი იქნება და ანუ 2018-ის სოფლიო ჩემპიონატზე იქნება დამოკიდებული ლიცენზიების პერიოდი 2018 და 2019 წლის ევროპის ჩემპიონატზე იქნება დამოკიდებული ასევე ზუსტად არ გარკვეული მაგ სიტუაციაში ევროპის ჩემპიონატზეც შეიძლება ანუ ყველა შეჯიბრებაზე უნდა იასპარეზო 2018 წლიდან რომ ქულები დააგროვო და შემდეგ აი ანუ რო არ მოხდეს რა თქვა გამოტოვოს ვიღაცამ რაღაც შეჯიბრებები და წინასწარას თუ გარანტირებული ლიცენზიები ეს შემთხვევები იყო იმიტომ გამკაცდა ალბათ სხვა სპორტ სახეობიდან გამომდინარეც. გარდა თქვათ მე ვახსენე რომ რაღაცა რიგი უნდა იდგეს აი კომერციულად რო შევხედოთ ამ ყველაფერს ქართული ბიზნესი, მაგრამ აი საერთაშორისო თქვათ ბრენდ კომპანიების ინტერესი არის თუ არა? ანუ კომერციულად ან როგორია, ოდესაც ხდები ოლიმპიური ჩემპიონი, მას შემდეგ ხდები კიდევ მსოფლიო რეკორდსმენი, მსოფლიო ჩემპიონი. ну თუ კუსად გავიგეთ თქვენ შეკითხოთ ჩვენ გვაქვს ანუ პრემიები ყველა ნებისმიერ შეჯიბრებების მოგების შემთხვევაში ჩვენ გავგლოთ პრემიებს რაც არის სამინისტროდან ეს ყველაფერი სიმართლე გითხრათ აი იგივე Nike და ესეთ კომპანიები Nike-თან ხელშეკრულება მაქვს ეს არ არის ჩვენი შიდა ეს არის IPS-ი Nike-ის შენობილად ითვლება და რაღაც ცერედი არის ესეთი მაგრამ სერიოზული არაფერი აი რა ჭირდება შენ ახსენე რომ ბევრი ახალგაზრდა ვარჯიშობს უკვე და აი მოიმატა თუ არა ინტერესმა და რიცხვმა თქვა ახალგაზრდებში და ბავშვებში რომ გახდნენ ძალოსნები. კი რა თქმა უნდა ძალიან მომატებული არის ჩვენ სპორტის სახეობაში ასობით გაიზარდა უკვე ბავშვების რაოდენობა ვინაიდან გაიხსნა ახალი დარბაზები ახალი დიდი ინვენტარი აქვს ჩვენ ძალოსნობის ფედერაციას უკვე მოპოვებული ვინაიდან ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი სოფლიო ჩემპიონატი საქართველოში და ეს ინვენტარი დარჩა ძალოსნობას და ამის გამომდინარე უკვე ბავშვების რაოდენობაც მოიმატა სულ რამოდენიმე დღეში იხსნება ჩემს რაიონშიც ახალი დარბაზი ისეთი მე მგონი საზოგადოებაც არ მინახავს და რა თქმა უნდა კარგი არის ეს ყველაფერი წინ მიიწევს სპორტის ზოგადად და მით უმეტეს ძალოსნობა ძალიან დიდი წესვლა განიცადა და მით უმეტეს არის უამრავი მაგალითი ბოლო აგერ შენ რომელიც ძალიან წარმატებული სპორტსმენი ხარ მხოლოდ ძალოსანი არა მე ეს ერთხელ კიდევ უნდა ვახსენო რომ მხოლოდ ძალოსნობაზე არ არის საუბარი შენ ხარ გამორჩეული სპორტსმენი რომელსაც შეუძლია რომ ნებისმიერმა ახალგაზრდამ მიბაძოს და შესაბამისად აი ამ წარმატების მაგალითზე ააგოს თავისი ცხოვრება და ბოლოს აი
მე რაც გავარკვი, ასე ვთქვათ, მაშინ რაც ჩავიხედე ამ სპორტის სახეობაში და ახლაც ვთქვათ, რაც ამიკითხოს და მომისმენია, არის ძალიან რთული. აი ამ უდიდესი შრომის ხარჯი აღწევს ყველა წარმატებას. შენი წარმატების ფორმულა ამ შემთხვევაში რა არის? ისევ და ისევ თავდაუზოგავი შრომა. კი, ნამდვილად თავდაუზოგავი შრომა. ამას შეიძლება მე არ ნავამოდე, მაგრამ ბევრჯერ აღვნიშნოთ ჩვენს სწავლებს, როგორც დაბალი წონა ვარჯიშობს, ანალოგიურად ისე ვარჯიშობს ლაშაც, ცოტა ძიმე წონების არ მაცემდი ვართ, მაგრამ ეს გაფიცნობებული აქვს ეს ყველაფერი და არ მეზარება ხოლმე, მეც მეზარება, მაგრამ უფრო ეს ზარმაცას გვერდზებდებ ხოლმე და თუ ვიცი რომ ამ ყველაფერს ამ ყველას გარული მოყვება და ეს მარტო ჩვენს მიმართ არა ყველა ადამიანის მხრიდან ვინც ჩართული არის ჩვენ სპორტში და ჩვენ გულშემატკივრები ყველაფერს გვერდზებდებ ხოლმე და მაქსიმალურს ვაკეთებ რომ ის სიხარული კიდევ მივანიჭო სულად საქართველოსაც აქამდე მომიჭრე. წარმატებები მინდა გისურვო ლაშა, ყველანაირად სპორტულ კარიერაში შემდეგ თქვათ რას გადაწყვეტ, თუმცა ძალიან დიდი დროა კიდე იქამდე და ვფიქრობ რომ ძალიან დიდი ხანი იქნება შენ ამ სპორტში და დიდი ხანი არ გეყოლება კონკურენტი, თუმცა როგორც აღნიშნეთ ამას აწეულია და ყველა შეეცდება უკვე შენს დამარცხებას, ღია მაიკელებს თუ ყველაზე სწრაფი სპორტსმენი ყავს შედარებისთვის, ჩვენ ყველაზე ძლიერი ადამიანი ყავს ქართველებს. მადლობა ლაშას კიდევ ერთხელ წარმატებები, პრინციპში გადამოვინაცვლებ უკვე ანასთან, გიორგისთან და შოთასთან. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ბექას ესეთი საჩემპიონო დილისთვის და ესეთი განწყობის შექმნისთვის. ჩვენ აუცილებლად მივყვებით ყველა იმ დეტალს, რაზეც ლაშა ტალახაძემ, რომელიც დამსახურებულად არის 2017 წლის გამორჩეული ქართველი და მოღვაწე, მივყვებით იმ თემატიკიდან გამომდინარე, რაზეც გარკვეულად საქმიანი აქცენტები გააკეთა. მადლობა მას, რომ თვისებრივად სხვა ჭრილში დაგვანახა ის პრობლემები, რაც დღეს რეალურად ქართულ სპორტს და კონკრეტულად კი ძალოსნობას თან ახლავს. მე მას წარმატებებს უსურვებ და არ ვიცი რა წინა საჩემპიონო, ასე ვთქვათ, და პროგნოზები მიიღო ბექაბაციკაძემ თავისი მდიდარი ჟურნალისტური გამოცდილებიდან გამომდინარე წინა წლებში, ვიდრე ამ რუბრიკას ამზადებდა, მაგრამ ვინძლო რომ ლაშა ტალახაძე კიდევ ბევრჯერ გახდება შენ გენაცვალეს და შეხვედრების მიზეზი ამ სტუდიაში და მთელ საქართველოში. წარმატებები მას. რეკლამაზე გავიდეთ. ირაკლი მექვაბიშვილი, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი და გენერალური აუდიტორი უკვე საქმიანი დილის სტუდიის კულისებშია. ის სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. გუშინ მან საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია გამართა 2018-22 წლების განვითარების გეგმასთან დაკავშირებით. დაგველოდეთ წინ კიდევ ერთი საინტერესო სტუმრობა გვერდს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გუშინ 2018-22 წლების განვითარების სტრატეგიის პრეზენტაცია გამართა. თავის მხრივ სტრატეგიად მიზნად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დამოუკიდებლობის და ინსტიტუციურ გაძლიერებას ისახავს, ასევე მაღალხარისხიანი აუდიტორული საქმიანობით სამსახურის როლის გაზრდას საჯარო ფინანსების მართვაში, პარლამენტის, მთავრობის და საზოგადოების მეტ ჩართულობას, მართულობითი სისტემის დანერგვას და თანამშრომელთა პროფესიულ განვითარებას. რამდენიმე წუთიან პრეზენტაციაში ჩატეული გეგმების შესრულების ამბიცია ირაკლი მექვაბიშვილმა მთავრობის წევრების, დიპლომატების და მედიის წინაშე გუშინ დააფიქსირა. რისი ამბიცია აქვს და რა გზით აპირებს ამ ამბიციური გეგმის განხორციელებას, აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი ამაზე ისაუბრებს დღეს საქმიანი დილაში. ირაკლი მექვაბიშვილს საქართველოს გენერალურ აუდიტორის მასპინძლობთ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის გენერალური აუდიტორის ამბიციების და სხვა გეგმების შეფასებები ჩვენთვის ჩვენ მოვინდოთ ჩვენ თავზე, ამის პრობლემა ნამდვილად არ არის, თუმცა პირველი რაც ხდება ყურში ირაკლის გუშინდელი პრეზენტაციიდან ეს არის ამონ არის გავაკეთებ ეფექტიანობის აუდიტი არის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მომავალი. გარდა იმისა, რომ მომავალზე ორიენტირებული სახელმწიფო თუ კერძო მოხელეები ჩვენთვის განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მოწონებით სარგებლობენ, ჩემი მთავარი კითხვა არის მეტი კონკრეტიკით ბატონო ირაკლი, ეფექტიანობის აუდიტში რას გულისხმობთ ეს თვისებრივად ცვლის ხედვას აუდიტის დღევანდელი სამსახურისა თუ მეშლება შემისწორეთ? პირველ რიგში მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოგზაურობისთვის. და გუშინ ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი გუნდის ხედვა, თუ როგორ გვესახება სახელმწიფო აუდიტის განვითარება მომდევნო 5 წლის განმავლობაში. აქ გვაქვს ჩამოყალიბებული ძალიან მკაფიო 5 მიზანი,
რომელიც ემსახურება ჩვენი სამსახურის დამოუკიდებლობას და შემდგომ ინსტიტუციონალურ განვითარებას. ეს არის ჩვენი კომუნიკაციის გაუმჯობესება და მეტი ჩართულობა ჩვენი პარტნიორების პირველ რიგში საუბარი გვაქვს პარლამენტზე, აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, მთავრობაზე, საზოგადოებაზე, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებზე, დონორებზე. ასევე ჩვენი ძირითადი საქმიანობა, აუდიტორული საქმიანობა ვფიქრობთ, რომ უნდა იყოს თვისობრივად გარდაქმნილი, ხარისხზე ორიენტირებული, ჩვენი რეკომენდაციები უნდა იყოს რეალურად, რეალისტურად შესრულებადი და ვფიქრობთ, რომ სწორედ პარლამენტის აქტიური ჩართულობით ჩვენი რეკომენდაციები, რომელიც ძირითადად იქნება პრევენციაზე ორიენტირებული, ძალიან მნიშვნელოვან წვლილს და როლს შეიტანს მთლიანად საჯარო ფინანსების მართვის გაუმჯობესების პროცესში. რაც შეეხება ეფექტიანობის აუდიტს, მე აღვნიშნე და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი სტრატეგიული ხედვა, რომ უფრო მეტ მნიშვნელობას და მეტ აქცენტს გავაკეთებთ ეფექტიანობის აუდიტზე და ეს პირველ რიგში გულისხმობს რას, რომ ეფექტიანობის აუდიტი ეფუძნება სამ ძირითად პრინციპს. ჩვენ შევისწავლით სახელმწიფო პროგრამების და პოლიტიკის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის დროს თუ რამდენად ეკონომიურად იხარჯება რესურსი და აქ ვთქვათ აქცენტი გაკეთდება თვითონ რესურსის ხარჯვაზე, კონკრეტული პროდუქტის თუ სერვისის გარკვეულ დროის მონაკვეთში გარკვეული ხარისხით, რა თქმა უნდა, თქვათ, რამდენად ეკონომიურად იყო ეს დახარჯული, რამდენად პროდუქტიულად იყო, ანუ ეს არის თანაფარდობა და ურთიერთკავშირი დახარჯული რესურსის და საბოლოოდ პროდუქტის და სერვისის და რა თქმა უნდა, საბოლოო მიზანი, რამდენად, თქვათ, არის მიღწეული მიზანი. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აუდიტის ობიექტია, ასე ვთქვათ, იქნება პირველ რიგში ეს არის სოციალური სფერო, ჯანდაცვა, განათლება, თქვათ, სოფლის მეურნეობა, აი ამ სექტორებში სახელმწიფო პროგრამების მიმდინარეობა, რამდენად ეფექტურად არის, რა რესურსი ხარჯება იმისთვის, რომ საბოლოო მიზანი იქნეს მიღწეული. ბატონო, თქვენ როდესაც პარლამენტში ჯერ კიდევ კანდიდატის სტატუსით გამოდიდით, მაშინაც ახსენეთ ეფექტურობა, გუშინდელ პრეზენტაციასაც მოусმინე, სადაც თავარ პარტნიორებად, მათ შორის, რა თქმა უნდა, ასახელებთ პარლამენტს და მთავრობას. კანონმდებლობა არ იცვლება, ვალდებულებითი არ ხდება აუდიტის სამსახურის რეკომენდაციების გათვალისწინება. რა ბერკეტს ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში გამოიყენებთ თქვენ ან პარლამენტი, ან თუნდაც მთავრობისათვის რა გახდება სწორედ ამ ეფექტურობის მოდი ასე შეიძლება ითქვას მავალდებულებელი. მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ჩვენი რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელი არ არის დამაკმაყოფილებელი დღეს. ჩვენი სტრატეგიული მიზანია, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხარისხიანი და თვისობრივი აუდიტორული საქმიანობით ჩვენ გარკვეული ღირებულება, მეტი სარგებელი მოუტანოთ საზოგადოებას, პარლამენტს, ჩვენ მთავრობას, ჩვენი დასკვნები, ჩვენი მიგნებები იყოს ღირებული იმისთვის, რომ თქვათ, გარკვეული დადებითი ეფექტი მოახდინოთ მთლიანად საჯარო ფინანსების მართვის პროცესზე. რაც შეეხება ჩვენი რეკომენდაციების შესრულების, ასე ვთქვათ, საკითხს, კანონმდებლობით ეს არ არის განსაზღვრული, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ ეს არის, თქვათ, რაღაცა პრობლემა. ზუსტად აქ არის პარლამენტის როლი ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან აუდიტის სამსახური პარლამენტისთვის არის ბერკეტი ადეკვატურად განახორციელოს ზედამხედველობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, პარლამენტთან, მაგრამ ვთვლით და გეგმავთ, რომ ეს კომუნიკაცია უფრო მეტად გააქტიურდება, გვექნება საკომიტეტო დონეზე მოსმენები, განხილვები, ჩვენი დასკვნების, რეკომენდაციების და პარლამენტის აქტიური ჩართულობით ვფიქრობთ, რომ ჩვენი რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელი აუცილებლად გაიზრდება. ეს თემატურობიდან გამომდინარე, თუ რაღაც ვადები გაიწერება კვარტალური, ყოველთვიური, თუ აი ყველა საჭიროების შემთხვევაში შესაბამისი. ჩვენ გვაქვს პრაქტიკა და ვიხილავთ უკვე ეფექტიანობის აუდიტებს. ჩვენ გეტყვით, რომ და პარალელს გავავლებ, მაგალითად, საერთაშორისო პრაქტიკა რა არის. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში აუდიტის სამსახური ძირითადი საქმიანობა ეფუძნება ეფექტიანობის აუდიტს. დაახლოებით 80-85% მათი აუდიტის არის ეფექტიანობის აუდიტი. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი ციფრი არის დაახლოებით 5-10% და ჩვენ ეხლა დავიწყეთ ეს პროცესი და ვფიქრობთ, რომ მომდევნო წლებში ეს რაოდენობრივად უნდა გაორმაგდეს. და ზუსტად ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი და ეს თემები
იქნება ძალიან აქტიურად განხილული პარლამენტში. მოითხოვს თუ არა ეს ასეთი ოპტიმიზაცია თქვენი სამსახურის თვითონ სამსახურის სტრუქტურულ ცვლილებებს, ორგანიზაციული სტრუქტურას? აუცილებლად. სტრატეგიის ერთ-ერთი ნაწილი არის ორგანიზაციული სტრუქტურა, მე გუშინ წარვადგინე. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ახალი სტრუქტურა, რომელიც არის ძალიან ფუნქციონალური, დაბალანსებული, გამიჯნული არის ფუნქციები. ანუ შემიძლია საბანკო ტერმინები გამოვიყენო და თქვა რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ასე ვთქვათ რისკების განსაზღვრის და ანალიტიკის ბლოკი, ეგრეთ წოდებული back office-ი, სადაც მოხდება ყველა აუდიტორული დასკვნის გავლა ხარისხზე და ექსპერტიზაზე. ეს არის გამიჯნული ფუნქცია ეგრეთ წოდებული front office-ისგან, სადაც იქნება ძირითადი ჩვენი აუდიტორული საქმიანობა კონცენტრირებული და ყველა დასკვნას დაამტკიცებს ჩვენი risk office-ი. ასე ვთქვათ, სადაც იქნება ხარისხი, მიგნებები, რეკომენდაციები, მათ შორის იურიდიული ექსპერტიზა და ჩვენ ამას კოლეგიალურად უნევრია გავავლით და მხოლოდ ამის მერე, როდესაც ყველა საკითხი იქნება გავლილი და გააზრებული, მათ შორის რეკომენდაციები, ამდენად არის შესრულებადი, იმიტომ რომ არის თქვათ ობიექტურობიდან გამომდინარე, შეიძლება ესეთი რეკომენდაციები დაიდოს, რომელიც ვერ შესრულდება. ესეთი რეკომენდაციები არის წლიდან წლამდე იწერება ერთი და იგივე, მაგალითად შეგიძლიათ ერთი და იგივე, ну მაგალითად თქვათ ფინანსურ აუდიტში არის აღრიცხვა ანგარიშგების საკითხები. ეს არის წმინდა ტექნიკური თემა, რომელიც ხშირ შემთხვევაში უკავშირდება იმას, რომ ელემენტარულად საფინანსო განყოფილებებში თქვათ არ არის კვალიფიკაციის დონე და არის ტექნიკური შეცდომები აღრიცხვა ანგარიშგების საკითხებში. ამასთან დაკავშირებით ასევე ვაპირებთ, რომ ჩვენ გქონდეს მუდმივი შეხვედრები თქვათ საფინანსო განყოფილებებთან, რომ უბრალოდ მოხდეს გარკვეული ახსნა, გამარტება, მეთოდოლოგიების მიწოდება, პროცედურული საკითხების გავლა და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სამსახური იქცეს ნამდვილად ისეთ სტრუქტურად, რომელიც დაეხმარება, აუხსნის თუ როგორ და რა ფორმით უნდა გაკეთდეს. და პრევენციის ნაწილში ეს იქნება და პრევენციის ნაწილში ზუსტად ეს იქნება აი ამაზე, თქვათ, პრევენციული ღონისძიებები და შემდგომში ჩვენ ძალიან ბევრ შეცდომას ავუწილებთ. ანუ რაღაც მომენტში რეგულაციის გავლენის ანალიზსაც შეითავსებთ? აუცილებლად. დამოუკიდებლობის მანდატის გაფართოვება. ეს არის კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც მოხდა გუშინ თქვენი პრეზენტაციიდან. არ ყოფნით ის რაც არის. კონკრეტულად რა იგულისხმეთ, რა ტიპის დამოუკიდებლობის მანდატზეა საუბარი? აქ არის ძალიან მარტივად საკითხი. ეს არის ის, რომ ჩვენი კანონი აუდიტის საქმიანობის შესახებ მან უნდა მიიღოს ორგანული კანონის სტატუსი. სამუშაოები არის ჩატარებული და ეს არის უკვე თქვათ ჩვენ კონსტიტუციაში აღწერილი, როდესაც ახალი კონსტიტუცია შევაძალაში. ჩვენ აუცილებელია რომ აუდიტის საქმიანობის შესახებ კანონმა მიიღოს ორგანული კანონის სტატუსი, რაც ბუნებრივია ჩვენ დამოუკიდებლობა და სტატუსს აამაღლებს. თვისებრივად ასევე ჩვენ მუშაობთ გარკვეულ საკანონმდებლო ინიციატივებზე კანონთან დაკავშირებით, სადაც თქვათ უფრო ზუსტად კაფეოდ გაიწერება ძირითადი ფუნქციონალური თემა. რა გაძლევთ იმის შედეგს, იმის იმედს, რომ პარლამენტთან კომუნიკაციის გააქტიურება წარმატებული იქნება, ანუ თქვენ რეკომენდაციებს მოусმენთ. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქნება წარმატებული, ვინაიდან ასე ვთქვათ, ჩვენი შიდა სტრუქტურების თვისობრივი გადალაგების შედეგად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი დასკვნები, რეკომენდაციები ღირებული იქნება საინტერესო. ვფიქრობთ, რომ პარლამენტი აუცილებლად ამ პროცესში ჩაერთვება. და თუ კი იქნება ეს რომელიმე ისეთი პროგრამის არაეფექტიანობის გამოვლენა, რომელიც სიტუაცია მთავრობის PR-ის ნაწილია, ხო ისმის ბევრი კითხვები, მაგალითად, ბევრი ეკონომიკური ან სუბსიდირების პროგრამების მიმართ. ამ შემთხვევაში რას მოელით? ანუ მოელით თქვენი დასკვნების მხარდაჭერა საპარლამენტო ტრიბუნაზე? მე ვფიქრობ, კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ თვითონ სუბსიდირების თემაც, თქვათ, თუ არის მიზანზე ორიენტირებული, ხო? თქვათ, იგივე თუ ავიღებთ სოფლის მეურნეობას, აქ არაფერი ცუდი არ არის, მაგრამ ეს უნდა იყოს გააზრებული.
ეს სუბსიდირების საკითხი უნდა იყოს გაწერილი, უნდა იყოს გარკვეული პოლიტიკა შექმნილი ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ ყველა თემას გავიხილავთ. პოლიტიკა ახსენებდა აუდიტის სამსახური ბოლო 10 წლეულების სანამ ვიხდები დაახლოებით რა კითხვაც იქნება. ბოლო რამდენიმე წელს თუ გადავხედავთ, აუდიტის სამსახური პოლიტიკურ პროცესებთან ძალიან ხშირად იყო ხოლმე დაკავშირებული და ეს ძირითადად უკავშირდებოდა წინა საარჩევნო პერიოდებს. აი ზოგადად პარტიების ფინანსურ შემოწირულობებს, რომელიც თქვენ ჯერ კიდევ ამ პრეზენტაციის გამართვამდე მხოლოდ რამდენიმე დღის იყო თქვენ ლეგიტიმაცია შესული, სადაც ბრძანეთ, რომ თქვენ არ ხართ თქვა დარწმუნებული, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ამ ტიპის საქმიანობა უნდა გააგრძელოს. დღეს რა მოსაზრება არის ბატონო ირაკლი? მე ვრჩები ამ მოსაზრებაზე და ეს მოსაზრება უფრო მყარად მაქვს და ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ასე ვთქვათ არის განსაზღვრული და ამბობს, რომ პარტიების ფინანსური მონიტორინგი აუდიტის სამსახურში. პარტიების ფინანსური მონიტორინგის საკითხი არ უნდა იყოს აუდიტის სამსახურში. ეს ფუნქციონალურად არ არის წმინდა აუდიტორული საქმიანობა და ფუნქციონალურად საერთაშორისო სტანდარტებიდან გამომდინარე და ჩვენი ექსპერტების რეკომენდაციებიდან გამომდინარე ეს არ არის ჩვენი პირდაპირი ფუნქცია. თუმცა ჩვენ ბუნებრივია ეს არის კანონით განსაზღვრული, ჩვენ ვასრულებთ ამ ფუნქციას, ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას და ეს არის უბრალოდ ეს დღეს თქვენ ვალდებულება რა. ეს არის ვალდებულება, ჩვენ ამას პირნათლად ვასრულებთ და ცვლილებები ამ კუთხით არ არის დაგეგმილი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საერთაშორისო სტანდარტი ამ ფორმით ამას რეკომენდაციები ახსენეთ და ამ თემის ამოსაწურად სად და რომელ კონკრეტულ უწყებაში უნდა იყოს ჩვენი კონსულტანტები ან მთავრობაში ხომ არ არის ჩამოყალიბებული მოსაზრება, სად უნდა ტრანსფორმირდეს ეს მონიტორინგის ფუნქცია პარტიების ფინანსური გამჭვირვალობის შემოწმებისა. ეს იქნება ეროვნული ბანკი, ეს უნდა იყოს მონიტორინგის სამსახური თუ ცალკე რაღაცა უნდა შეიქმნას. კონცეპტუალურად ეს სამსახური უნდა იყოს დამოუკიდებელი სტრუქტურა, რომელიც თქვათ ცალკე უნდა იყოს. არის სხვადასხვა მოდელები, მაგალითად არის CSKO-ში, არის პარლამენტთან ასოცირებული, არის თქვათ აბსოლუტურად დამოუკიდებლად როგორც ცალკე ყოფი და ალბათ ყველაზე ასე ვთქვათ ოპტიმალური თქვენ ცალკე სტრუქტურად ემხრობთ ამას აი რასაც უყურებთ კონცეპტუალურად ალბათ კი, მაგრამ ბუნებრივია ეს არის დისკუსიის და კონსულტაციების საგანი. სანამ დაგემშვიდობებით და შეჯამებისკენ წავით, მინდა ჯამში ვიკითხო, ამ პრეზენტაციის ეს იყო 18-20 წლების თუ 22 წლების სტრატეგია. არა გინდათ რომ 22 წლისათვის საბოლოო ჯამში აუდიტის სამსახურმა საზოგადოებას მისცეს და როგორი სტრუქტურა უნდა იყოს ის, რა შედეგი გინდათ რომ დადოთ. დავამატებ, ხარისხიანი აუდიტი იყო კიდევ ერთი გზავნილი. სანდო ხარისხიანი. აი ეს ხარისხიანი ჩვენი საუბრის ბოლოს რომ შედარებით ჩავშალოთ და ეს რა არის ირაკლი მექვაბიშვილის მიზანი. ანუ ხარისხიანი აუდიტი რა არის 20 წლის თავზე. ეს არის ძალიან მარტივი მიზანი, ანუ ხარისხიანი შედეგზე ორიენტირებული აუდიტორული საქმიანობით გვინდა რომ ღირებულება შევქმნათ და საჯარო ფინანსების მართვა გახდეს უფრო ეფექტური და გაუმჯობესდეს. Impact through high quality audit. ირაკლი მექვაბიშვილი, საქართველოს გენერალური აუდიტორი, სტუმრობდა საქმიან დილას, მადლობა მას პირდაპირ ეთერში სტუმრობისთვის, სწორედ და გუშინდელი პრეზენტაციის შემდეგ, სადაც 2018-22 წლების სამოქმედო გეგმა და სტრატეგია წარადგინა. ჩვენ ცხადია თამდევი ვართ და მივყვებით აუდიტის სამსახურის ყველა და ნებისმიერ აქტივობას, მით უმეტეს როგორც ახალი გენერალური აუდიტორი ბრძანებს, ეს იქნება ხარისხზე და ეფექტიანობაზე ორიენტირებული დასკვნები, რეკომენდაციები და შემდეგ ამისი ცხადია მიყოლა პარლამენტის შესაბამის სტრუქტურებთან ერთად. რეკლამაზე გავიდეთ, გავაცილებთ გენერალურ აუდიტორს და გიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სულ რამდენიმე წუთში ექსპორტ ჯორჯიაში Enpard-ის პროექტების 4 წლიანი შედეგები შეჯამდება და პრემიერ-მინისტრს ელოდებიან. თათია ჩაფეჩაძე მოგვიანებით ჩაგვერთვება აქედან და რა თქმა უნდა გაგვიზიარებს ამ ღონისძიების მთავარ გზავნილებს, თუმცა იქამდე Enpard-ის პროექტების ფარგლებში რა თქმა უნდა საქმიანი დილა წარმომადგენლობით არის. საქმიანობის გადანაწილება, საერთო ხარჯების შემცირება და წარმოების გაზრდა ეს არის ის პრიორიტეტები, რაც კოოპერატივის შექმნამ ხორგის სათბურებს შესწინა. პროდუქტი, რომელსაც მომხმარებელი ამ კოოპერატივისაგან იღებს, კიტრი და პომიდორია, რომელიც სამეგრელოში ხობის მუნიციპალიტეტში ადგილობრივებს მოყავთ. პროდუქტი კი რაც მთავარი ეკოლოგიურად სუფთაა. დეტალები კი ვნახოთ სიუჟეტში. ქართული კიტრი და პომიდორი პროდუქტი, რომელზეც მოთხოვნა ყოველთვის მაღალია. სწორედ ამიტომ ხობის რაიონში ჩამოყალიბდა კოოპერატიული გაერთიანება, რომელსაც ჯანსაღ ნიადაგზე, როგორც თქვენ ხედავთ, ეკოლოგიურად სუფთა პომიდორი მოჰყავს. ხორგის სათბურებში ზამთრისთვის სამზადისი უკვე მიმდინარეობს. ამ ეტაპზე კოოპერატივში მომუშავე ადამიანები უკვე ელოდებიან მოსავალს, რომლითაც ადგილობრივ ბაზარს მოამარაგებენ. ადგილზევე შეინიშნება მუშახელის მზარდი აქტიურობაც, რადგან სათბურებში მუშაობა დიდ ენერგიასა და შრომას მოითხოვს. ჯერ ამას ჭიქებში ვთესავთ, მოუყავს ნერგები. მე ცოტა რომ წამოიზრდება ნერგები და უკვე დასარგავი რო არის, ვრგავთ. ხო და მე ცოტა ისევ წამოვა ამას ძაფებს უკეთებთ და ვახვევთ ძაფებზე. მე ცოტა რომ კარგად იქნება კიდე და ნაყოფი ცოტა ნელ-ნელა რომ წამოვა და ყვავილები როცა იქნება, წამალს უკეთებთ. ხო და მე პომიდორს გამოისხამს ნელ-ნელა. მე ცოტა რომ დამსხლდება ტოტები რო აქ ცოტა ზედმეტი იმას ვაშორებთ. ხო და მე პომიდორი რო გამოჩნდება კარგად დამწიფდება, მე კრევთ, მაგრამ ამ დამწიფება ცოტა დრო მაინც სჭირდება. კოოპერატივის წევრები აღნიშნავენ, რომ კოოპერატიულმა გაერთიანებამ მათ ერთობა შესძინა, რითაც წარმოების ხარჯების საგრძნობლად შემცირდა და მათი მეურნეობა საქმიანობების გადანაწილებამ კიდევ უფრო გაამარტივა. ამასთან ხარჯების შემცირების მიზნით ადგილობრივები თერმული წყლების რესურსაც იყენებენ, რომელიც ლიცენზირებულია და უწყვეტად მიეწოდებათ. ზამთრის პირობებში მოჰყავს კიტრი და პომიდორი. გათბობა გვაქვს, თერმული ჭაბურღილი გვაქვს, ლიცენზირებული არის. იმას ხმარობთ, ცხელ წყალს. იმით ვათბობთ ზამთრის პირობებში. ერთ სიტყვით ზამთარში ვამარაგებთ დედაქალაქის ბაზრებს, ასევე ადგილზეც უკეთებთ რეალიზაციას. კოოპერატივის ჩამოყალიბებისთვის ეს გაერთიან და ეს მოსავალი ერთად, ასე ვთქვათ, შემოსავალიც ერთ ყულაბაშია, გასავალიც ერთი ყულაბიდან გადის, უფრო მსხვილი მომხმარებლები დაინტერესდნენ ჩვენით. კოოპერატივმა ხორგის სათბურები დაფინანსება ევროკავშირის პროექტ Enpard-ის ფარგლებში მიიღო. როგორც თვითონ ამბობენ, აღნიშნული პროექტის დაფინანსებით მათის ინვენტარი შეიძინეს, რამაც წარმოების პროცესი ბევრად უფრო სასიამოვნო და მარტივი გახადა. ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ აღნიშნული პროექტის შემდგომ კოოპერატივის მოგება 50%-ით გაიზარდა. Enpard-მა დაგვაფინანსა 77,500 ლარით. გამოვიყენეთ ძირითადად ეს თანხა სასათბურე მეურნეობის რეაბილიტაციისათვის. სათბურების რეაბილიტაცია გავაკეთეთ, მაგრამ განსაკუთრებით გათბობის სისტემა იყო მოსაწესრიგებელი. გათბობის სისტემა მოაწესრიგეთ. ქეა თავისთავად ის ახალი სათბურის მშენებლობაში დაგვეხმარა. გამოგვიყვენ გრანტი 10,000 ლარის ოდენობით. თანადაფინანსებით გაკეთდა ეს 500 კვადრატული სათბური კაპიტალური იმის რა ქვია მეტალისგან არის გაკეთებული. რაც კოოპერატივი შეიქმნა, იმის შემდეგ მოგება გაიზარდა 50%-ით. ეს გამოიწვია იმან, რომ 500 კვადრატული ქეას დახმარებით გავაკეთეთ ჩვენ სასათბურე მოუმატეთ ფართი.
კოოპერატივი ხორგის სათბურები განვითარებას არ წყვეტს. როგორც საქმიანი დილის კამერასთან საუბრისას ამბობენ, მომავალში კვლავ იგეგმება წარმოების გაზრდა და იმ ხარისხის შენარჩუნება, რაც მათთვის პრიორიტეტული მიმართულებაა. Enpard-ობა გრძელდება და როგორც გითხარით, ექსპო ჯორჯიაში საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ევროკავშირის ელჩი Enpard-ის პროგრამის 4 წლიან შედეგებს შეაჯამებენ. იგეგმება ევროკავშირის მიერ სოფლის მეურნეობის სფეროს შემდგომი დაფინანსების გამოცხადებად. ექსპო ჯორჯიაში თათია ჩაფიჩაძე იმყოფება და ის ახლა დამატებით დეტალებზე სასაუბროთ უკვე სტუმართან ერთად შემოგვერდება. თათია, დილა მშვიდობის, იმედი არ გაგვიანებთ ამ ღონისძიების გახსნაზე. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ წუთებში ექსპო ჯორჯიაში კონფერენცია სახელწოდებით სოფლად უკეთესი ცხოვრებისთვის იწყება, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და ასევე ევროკავშირის ელჩი საქართველოში იანუშ ჰერმანი ესწრებიან. ისინი Enpard-ის არსებული ფაზების შედეგებს შეაჯამებენ და ასევე დღევანდელ შეხვედრაზე იგეგმება შემდგომი დაფინანსების გამოცხადებაც. დღევანდელ კონფერენციას ესწრება საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილიც. ოფიციალური გამოსვლების შემდეგ კი იგეგმება უშუალოდ Enpard-ის მისიის ექსპერტების მიერ სხვადასხვა კომპონენტების შეფასება, თუმცა ვიდრე უშუალოდ კონფერენციაზე მოხდება არსებული კომპონენტების შეფასება, ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ვესაუბროთ Enpard-ის საინფორმაციო ქსელის ხელმძღვანელს თამარ ხუნწარიას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია Enpard-ის ფაზებზე, გვინახავს სხვადასხვა კოოპერატივები, მაგრამ მაინც საინტერესოა შეჯამებისთვის, რომ ვთქვათ, რა გაკეთდა უშუალოდ 2014-17 წლებში და ჯამურად რამდენი დახარჯა ევროკავშირმა საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Enpard-ის პირველი ფაზა მოგეხსენებათ 2014-2017 წლების განმავლობაში მიმდინარეობდა საქართველოში. დღეს ჩვენ ვაჯამებთ Enpard-ის პირველ ფაზას. ამ ფაზის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებები და მიღწევები გვაქვს ჩვენ ევროკავშირის დახმარებით. ეს ერთის მხრივ გახლავთ ევროკავშირის მხრიდან უაღრესად დიდი დახმარება მთავრობისადმი გაწეული სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერების და მათი საქმიანობის ხელშეწყობის კუთხით სოფლის მეურნეობის სექტორში. ასევე პირველივე ფაზის ფარგლებში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტის კოოპერაციის კომპონენტის შემოტანა, აი ამ მოდელის ფერმერთა კოოპერაციის მოდელის დანერგვა მთლიანად ქვეყნის მასშტაბით და გარდა ამისა პირველივე ფაზის ფარგლებში საპილოტო რეჟიმში დაიწყო სოფლის განვითარების ევროპული მოდელის შემოტანა და დანერგვა საქართველოში რამოდენიმე მუნიციპალიტეტში. ეს გახლავთ სამი ძირითადი მიმართულება, რა მიმართულებითაც მოხდა, გატარდა მთელი რიგი სამუშაოები, ჩატარდა ძალიან განხორციელდა უამრავი მნიშვნელოვანი პროექტი. ჩვენ გვაქვს ძალიან ხელშესახები და მნიშვნელოვანი შედეგები. შედეგების თვალსაზრისით დღეს მიმდინარე ღონისძიებაზეც არიან წარმოდგენილები ფერმერები საკუთარი პროდუქციით. ზოგიერთი მათგანი მინდა გითხრათ, რომ იმდენად განვითარდა და გაძლიერდა, რომ მათი პროდუქცია გარკვეულწილად ექსპორტზეც კი გადის, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში. ასევე ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი დღეს სოფლის განვითარების მიმართულებით დაფინანსებული ინიციატივების ფოტოგამოფენა. სამ მუნიციპალიტეტში საქართველოში დაფინანსდა 122 ძალიან საინტერესო პროექტი, მათ შორის ტურიზმის, ინფრასტრუქტურის და სხვა მიმართულებებით, რომელიც არ უკავშირდება პირდაპირ სოფლის მეურნეობას, მაგრამ დიდ წილად აძლიერებს და ხელს უწყობს ეკონომიკის დივერსიფიცირებას. როგორია მეორე და მესამე ფაზის ასე ვთქვათ გეგმები, მეორე მიმდინარეობს უკვე, მესამის დაწყება იგეგმება, ამ შემთხვევაში რაც მიექცევა ყურადღება და ჯამურად ინვესტიცია რამდენი? დიახ, მეორე ფაზა დაიწყო გასულ წელს პარალელურ რეჟიმში პირველ ფაზასთან ერთად. იგი ამჟამად მიმდინარეობს. მესამე ფაზის დაფინანსება უკვე გადაწყვეტილია და დღევანდელ ღონისძიებაზე პრემიერ-მინისტრი და ევროკავშირის ელჩი ოფიციალურად გამოაცხადებენ მესამე ფაზის დაწყებას. მესამე ფაზა გახლავთ ძალიან მასშტაბური ფაზა, ის არის ბიუჯეტითაც საკმაოდ წარმომადგენლობითი 77.9 მილიონი ევროს ოდენობით არის წარმოდგენილი და ამ ფაზის ფარგლებში გარდა იმისა, რომ გაგრძელდება სოფლის მეურნეობის და სექტორის დაფინანსება და კოოპერაციის ხელშეწყობა, ფერმერთა დახმარება, ასევე ჩატარდება ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები იმისთვის, რომ ზოგადად გაძლიერდეს სოფელი, იმისთვის, რომ რეგიონები გახდნენ უფრო მეტად მიმზიდველი, როგორც ჩვენი მოქალაქეებისთვის, ასევე ტურისტებისთვის და საქართველოში ჩამოსვლელი ყველა ხალხისთვის. ამ მხრივ მნიშვნელოვანია სერვისების განვითარება, მოგეხსენებათ და ხარისხის და სტანდარტების განვითარება, ამიტომ ძალიან სერიოზული სამუშაოები ჩატარდება როგორც სოფლის მეურნეობის
პროდუქციის და სურსათის ხარისხის და სტანდარტების განვითარების კუთხით, ასევე სხვადასხვა ტიპის სერვისების განვითარების თვალსაზრისით, სხვადასხვა რეგიონებში. ბევრი შეცვალა უკვე Enpard-მა და იმედია სამომავლოდაც აქტიურად განელაზა. მინდა გითხრათ ჯამურად დაახლოებით ქვეყნის მასშტაბით სოფლად მცხოვრები მოსახლეობის 250,000-მა მოსახლეობიდან 250,000-მა ადამიანმა პირდაპირ სარგებელი მიიღო Enpard-ის პირველი ფაზის ფარგლებში მიმდინარე პროექტებიდან. ეს არის საკმაოდ ეს რიცხვი და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენც ესე ვფიქრობ, ძალიან დიდი გეგმები გვაქვს წინ, ასე რომ დიდი მადლობა ინტერესისთვის და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს ვეთქვით, რომ კონფერენცია ამ წუთებში ექსპო ჯორჯიაში მიმდინარეობს. აქ იგეგმება უშუალოდ Enpard-ის კოოპერატივის ბენეფიციარების მონაწილეობაც, მათი იმ ისტორიების გაზიარება ერთმანეთთან და ასევე მიმდინარეობს დეგუსტაცია და ფოტო გამოფენა. მადლობა თათიას და ვინ თუ არა ამ ყველაფერს გააგრძელებს ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ტრადიციული ოთხშაბათის რუბრიკით და დღევანდელი მისი სტუმარი იქნება თუსაღარიბაშვილი, Urban Greens-ის დამფუძნებელი. ნინო, მოგესალმები და მოგესალმები შენ სტუმარს. ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია კოოპერაცია, სოფლად მცხოვრები ადამიანების განვითარება, ძალიან საინტერესო სიუჟეტები გვაქვს და ამ სიუჟეტების ციკლს წარმოვადგენთ, როგორც ჩვენი მაყურებლისთვის არის ცნობილი, თუმცა არანაკლებ საინტერესოა ის თემა, რომელსაც დღეს შევეხები, ეს გახლავთ ურბანული სოფლის მეურნეობა და რა არის ურბანული სოფლის მეურნეობა, აბა ჩემი სტუმარი ტუსა ისაუბრებს. ტუსა, ძალიან დიდი მადლობა ჩემთან ეთერში მობრძანებისთვის. სიმართლე გითხრა, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ, მოსახლეობის უმეტესობამ არ იცოდა რა იყო ურბანული სოფლის მეურნეობა. მეც პირველად გავიგე ილიას უნივერსიტეტში, როდესაც ჩემი წარმატების ფორმულა მეწარმეულ კვირეულში გაჟღერდა და ძალიან საინტერესოა იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ძალიან ბევრი რამს გვსმენია იმის შესახებ, რომ რეგიონში ადამიანებს შეიძლება თბილისში მცხოვრებს არ ქონდეს საშუალება რეგიონში წავიდეს და შენ ძალიან კარგი გამოსავალი პოვე ურბანული ფერმერული მეურნეობა. მოდი პირველი ვთქვათ რა არის ურბანული სოფლის მეურნეობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თუ რა არის ურბანული ფერმერობა, ან urban farming-ი, ეს არის მსოფლიოში ძალიან ცნობილი ახალი მიმდევრობა და რამ განაპირობა ეს urban farming-ი, ანუ შეიძლება ქალაქში ლოკალ პროდუქტის მოყვანა, რაც შეიძლება ანუ დილით მოკრეფილი უცებ ნახევარ საათში ან 2 საათში უკვე შენ თეფშზე გედოს და ჭამო. ეს არის ცოცხალი fresh პროდუქტის ადგილობრივად მოყვანის პრინციპი. და urban farming-ის თვითონ რატომ მომივიდა და რატომ დავიწყე, ანუ ეს იყო ერთ-ერთი პირობა, რომ არ მქონდა მართლა მიწა ქალაქ გარეთ რომ დამეწყო ეს პროექტი, ამიტომ გადავწყვიტე და მოვიძიე ბევრი ინფორმაცია თუ როგორ შემექმნა ურბანული მეურნეობა, ანუ vertical farming-ი. დღესდღეობით იცით რომ სოფლიოში არის ისეთი ტენდენცია, რომ სოფლის მეურნეობაში მოყვანილი პროდუქტი, ანუ არაეფექტური სისტემა არსებობს, ანუ პროდუქტი განიცდის მგზავრობის პრობლემას, ეს არის კილომეტრებს რო გაივლის ნახევარზე მეტი ფუჭდება და ანუ არაეფექტურ კვების სისტემას უწოდებენ. ამიტომ მსოფლიოს წამყვან ქვეყნებმა, როგორც არის ამერიკა, ნიდერლანდები, ჩინეთი, იაპონია, შექმნეს ახალი სისტემა urban farming-ი, რაც ნიშნავს მიწის პატარა მონაკვეთში შეგიძლია სტელაჟების მეთოდით სიმაღლეში ახვიდე და მოიყვანო ყველანაირი პროდუქტი კონტეინერებში, ესე თაროებზე გექნება, რომელიც არის დაცული ანუ იცი აი უფრო ცოტა დეტალებში მაყურებლისთვის უფრო ესე ვთქვათ გასაგებ ენაზე ვისაუბროთ. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება პატარა მიწის ნაკვეთზე, ეს შეიძლება შენი სახლიც იყოს ან სახურავიც, ხო, საერთოდ გააკეთო სტელაჟები და მრავალფეროვანი პროდუქცია წარმოო. ეს მიკროგრინი თავის მხრივ რა არის, იმიტომ რომ მოდი შევთანხმდეთ, რომ ჩვენ ისტორიულად მწვანილი ვიცით და ვთქვათ ვიცით, აი ის გემოვნური თვისებები, რაც ვთქვათ ჩვენ წლებია დაგვიგემოვნებია, მაგრამ მიკროგრინი განსხვავდება, იმიტომ რომ სხვადასხვა პროდუქტის გემოსად, აი ეს საერთოდ რა ფენომენია, აი ეს რა ახსნათ მიკროგრინი. ხო, ანუ როდესაც უკვე გადავწყვიტე, როგორ პირობებში მოვიყვანდი ჩემ პროდუქტს და რას მოვიყვანდი,
მინდოდა ამერჩია ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნებოდა ყველაზე ჯანმრთელი, ინოვაციური პროდუქტი, როგორც არის მიკრო, ქართულად რო გადავიდეთ, მიკრომწვანილი. ეს მწვანილს ვეძახით, მაგრამ არის ბოსტნეულის ნაირსახეობის მიკრო, ანუ პირველი ფოთლები რო ამოზდის, აი ეს ვარიანტი, რომელიც არის უფრო სავსე და უფრო მდიდარი სასარგებლო ნივთიერებებით ჯანმრთელობისთვის, ვიდრე თქვათ მისი ზრდასრული ანუ ეს რო გაიზარდოს ჩვეულებრივი კი მიიღებს საბოლოოდ ჩვეულებრივ, მაგრამ მაინც არის სხვანაირად გამოყვანილი თესლი არის, ადაპტირებული იმაზე, რომ ამოვიდეს, უნდა მოიჭრას 2 სანტიმეტრზე, ანუ იმიტომ რომ მაგ მომენტში, როდესაც არის 2 ფოთოლი ამოსული, მაშინ არის კონცენტრირებული ყველაზე ბევრი ვიტამინები. და აი მაგალითად მოგიყვანთ, რომ ერთ პატარა მიკრომწვანილში, ვთქვათ, მაგ მიკრომწვანილი ნიორის, რომელიც არის ძალიან პატარა, იმაში უფრო მეტი ვიტამინებია და სასარგებლო ნივთიერებები, ვიდრე ზრდასრულ ნიორში რო ჭამო. აი ხო, ძალიან საინტერესოა. ჩვენ პრინციპში ეს ყველა მთელი ეთერი წაგვართვა ჩართვის გამო და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, რას აპირებ, ანუ როგორ აპირებ, რომ განავითარო შენი მეურნეობა? მეურნეობა ვაპირებ, რომ 2018 წლის ზაფხულამდე ჩემი სათბური უფრო დავხვეწო და უფრო ავტომატიზირებული გავხდა და უფრო გავაფართოვო და შევძლო უფრო მეტი პროდუქტის მოყვანა, არა მხოლოდ ანუ სარეალიზაციო ბაზარი გაქვს ეს პრობლემა არ არის. ანუ ეს ჩემი პროდუქტი რომ მომყავს, ჩემი პირველი კლიენტურა არის შეფსგზარეულები, მათი დახმარებით მე ჩემი დილით მოჭრილი მიკრომწვანილს ვაწვდი უკვე მომხმარებელს და ის და ლანჩის მაგალითად უკვე შეუძლია ცოცხლად ვიტამინებით სავსე მოკრეფილი მიკრომწვანილი მიიღოს. კიდე აი ბოლოს შევეხოთ, ვიცი რომ დამწყები ბიზნესისთვის გამოწვევებია. დარწმუნებული ვარ რომ შენც გაქვს ესეთი გამოწვევები. რას ფიქრობ, როგორ უნდა განვითარდეს შენი მეურნეობა, როდესაც თქვა ცეცხლს ვერ იღებ, იქ გარკვეული პრობლემებია ფინანსურ ინსტიტუტებთან. აი როგორ ფიქრობ, როგორ უნდა განავითარო შენი ამასთან მართლა დიდი სირთულეები არის, ასეთი კერძო სტრუქტურები, ან ბანკები და სესხებთან ურთიერთობა ცოტა რთულია დამწყებ ბიზნესისთვის, ასე ანუ აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, ანუ სახელმწიფოს მიერ გრანტებით იქნებ მოვიპოვო რამე და განავითარო, იმიტომ რომ ცოტა რთული არის მაგ მხრივ ფინანსების მოძიება, რომ განავითარო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მაინც სტარტაპერები, გვაქვს ახალი მეურნეობა, ახალი ინოვაციური урბანული ფარმინგი არის და ნუ იმედია მოვიძიებთ და დავაინტერესებთ ინვესტორებს, რომ ჩადონ ამაში ფული და განავითარონ ეს სათბური. ანა, მე მგონი ძალიან საინტერესო არის урბანული ფერმერობა და ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ის, რაც შეიძლება ქალაქში მცხოვრებმა ადამიანებმა გააკეთონ, თუ არა აქვს სოფელი და რაც თავარია, ისევ და ისევ უნდა ვთხოვოთ იგივე სახელმწიფოსაც, იგივე ესე ვთქვათ, ფინანსურ ინსტიტუტებსაც, რომ ესეთი ინოვაციები პირიქით წაახალისონ, კი არ დაუკარგონ წარმოების სურვილი, არამედ პირიქით წაახალისონ, იმიტომ რომ სწორედ ესეთ კრეატიულ ადამიანებს შეუძლიათ შექმნა ნიშური პროდუქტი საქართველოსთვის. მადლობა ამ საინტერესო თემისთვის. დარწმუნებული რომ ბევრი დაინტერესებული ადამიანი გამოჩნდება მიკრომწვანილის დაგემოვნების და კიდევ უფრო მეტი ასეთი ბიზნესის გაცნობის შეძლებობა გვექნება მათ შორის საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ჩვენ კი ამით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს. სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემებს გააგრძელებს უკვე გვანცალაღიძე და მისი ქალების ნარატივი ზუსტად სამზე კი მე კაპაციკაძეს და საქმის კურსს უნდა დაელოდოთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ.